გაკეთებული გადაცემა. დიდხანს იფრინა ბურთმა და იქ ცოლს ჰქონდა საკმარისი დრო, რომ დაეკავებინა პოზიცია, ასე რომ დიდი იყო იმის ალბათობა, რომ კიდეზე გადაგუყვანდა მეტოქე. მაგრამ კარგად დაიწყო საქართველოს ნაკრებმა. ასეც უნდა ვთქვათ, ის წინა შეტევა განსაკუთრებით მშვენივრად, ოდესაც მოდებაძემდე ჩამოთამაშდა ბურთი. ჩვენი ფულბეკი მშვენივრად ჩაერთა შეტევაში. რეპორტაჟის მოსმენა შეგიძლიათ საზოგადოებრივი რადიოს 102.4 მეშვეობით, FM 102.4, არ შემიძლია დანანებით არ თქვა, სანამ პაუზა არ აქვს. სტადიონის ახალი ტრიბუნა არ არის სავსე და საქართველოს ნაკრების თამაშზე ვთვლი, რომ არანაირი გამამართლებელი საბუთი არ არსებობს. მით უმეტეს, რომ ეს თამაში 6 საათზე დაიწყო და უკვე, ასე ვთქვათ, არასამუშაო დროსთან ძალიან ახლოს. უნდა შეივსოს ბიჭებს კამერა. დიდი მუშაობაა ეს თაც ქვეყანაში, ლუკა, რომ ხოლოდ ესეც არ არის პრობლემა. ეხა მაინც უნდა შეივსოს, სულ რომ სამუშაო დროს იყოს ადგილი საქართველოს ნაკრები, როდესაც თამაშობს, აუცილებლად უნდა შევავსოთ სტადიონი. იმედია, რომ შემდეგ დღეებში ასე იქნება და არა მხოლოდ ჩვენი თამაშის დროს, ზოგადად სხვა მატჩებზეც, იმიტომ რომ ჩვენ წინა თამაშებს აღვნიშნეთ, ბევრი წარმომადგენელი ეწრება მსოფლიო რაგბის და 15 ნომერი დაიმტრო არგენტინელების დელგი და მის ნაცვლად შემოვიდა მოედანზე კარერასი. აქ რა კარგი დარტყმა იყო, იქ მაინც შევაჩერეთ მეტოქე. თავიანთ 22-ში არიან არგენტინელები. ალორნოსმა ფეხით მოიგერია პირდაპირ კიდეზე. აქ კარმაც ხელი შეუწყო. შეეძლო პირდაპირ კიდეზე მოგერიება 22 მეტრ ზონაში იყო თამაში. კიდევ ერთი დერეფანი ისევ ლევან პაპიძე მოაწვდის აუტს. კონდა მეტოქს 22-ში შანსი შეტევის, შევეცადეთ რომ გაგვემწავებინა, თუმცა ახლა უკვე ჩვენს ნახევარზეა ჩვენივე დერეფანი. ისევ ამჟანდაძის პასმინდა დაუბრუნდა ასეთ ხარში, ზოგადად რამდენად აზრი ექნება შემდეგშიც. ქარის მიმართულება შეიცვალა აშკარად. აფრიკა, როდესაც აფრაგეთს ეთამაშებოდა, პირიქით ქროდა ქარი, ავაგდე. მოვიგეთ აუტი ძალიან კარგად ამჟანდაძე. შესანიშნავი კომბინაცია, თუმცა კარგად დაგვიხვდნენ ახაც. შეიცვალა მიმართულება, შეტევის ფინალე კომბინაცია. ძელდება იერიში, პაპიძე უტევდა. ძალიან კარგად თამაშობთ. აშკარად ეს დამუშავებული კომბინაციები და კიდევ ერთი ჯარიმა მოვიპოვეთ. აქ რაგში ჩავარდა არგენტინელთა კვარჩი გონსალესი. არ მოგცა ბურთის სწრაფად გატანის საშუალება და მიუთითა უკვე ილიას პანდერაშვილმა კარისკენ, უეცდებით გავხსნათ ანგარიში. ძალიან კარგი კომბინაცია იყო და როჯერ ზედიზე რა კარგად დაიქნია თან და შემდეგ გადაწოდა ბურთი პაპიძეს, როდესაც თავის კაცი ბოლომდე აიყვანა და ჯვარზეც რა კარგად ვითამაშეთ მანამდე. შვენიერი ორი ფაზა იყო შეტევის. კიდევ ერთხელ მინდა ართხამს კარში ესეც სამ პაპიძე, ვინც გაარგვია მეტოქის დაცვის ხაზი, აი კიდევ ერთხელ ვიხილოთ გამეორებით აფრასიებ დაიქნია კარგად ინოალე კომბინაცია. პასი იდეალური არ იყო, მაგრამ აი საკარგად აიღო ბურთი პაპიძემ, შვენივრად გაჭრა ხაზი. საიდან კოჭებიდან აიღო პრაქტიკულად გადაცემა პაპიძემ. მორკინალებს ზოგადად უჭირთ ასეთი პასების მიღება. აფრასიძე ასრულებს ჯარიმას. სიჩუმე სჭირდება მას, რა თქმა უნდა, სრული კონცენტრაცია, გამორბენი დარტყმა. ზუსტაიტანა, ბრავო, 3-0. საკმაოდ რთული ჯარიმა. გაიტანა აფრასიძემ და დაწინაურდა საქართველოს ნაკრები. ოჩა. მეექვსე წუთზე წინ გავედით ანგარიშია. 0-3 საქართველო ამარცხებს არგენტინას. ახლა საჭიროა პოზიციების სწორედ აღება და ყურადღებით თამაში, რომ დაკიდებულ ბურთზე პირდაპირ შეცდომ არ დაუშვათ. ბურთი გადაცდა მოედნის ფარგლებს, თქოს არა დარჩა მაინც მოედანში და არგენტინელებს ჩაუვარდა პირდაპირ ხელში. მოლინა დაეუფლა ჩვენ 22-მეტრიან ზონაში. დაცვაში ყურადღებით უნდა ვიყოთ. ეხლა ძალიან 3-0 არაფერია, რა თქმა უნდა. ძალიან უხერხული დარტყმული შეასრულა ალვაროსმა. სიღრმეში ათამაშებენ არგენტინელები ბურთს ძალიან კარგად, თუმცა დაცვაში მშვენივრად თამაშობთ. ისევ გაშლა სტილობენ ისინი. ისევ სიღრმეში. ნახეთ აქ უპირატესობა რიცხობრივი, ოფლაუდიც გააკეთეს. ძალიან ახლოს ძალიან ლელოსაც უნდა მოახერხეთ მათი შეჩერება. ასე ყურადღებით უნდა ვიყოთ, ეს რიცხობრივი უპირატესობა არ უნდა მივცეთ არგენტინელებს, თორემ აუცილებლად კარგად გამოიყენებენ ისინი ამას. მორკინალი დარჩა უბრალოდ კიდევ ერთი და დაგვიდეს ხაროთ, სამწუხაროდ დაგვიდეს ლელო. პირველივე შეტევაში როგორც კი მიიღეს სამეხულო, წამოიღეს ბურთი არგენტინელებმა და უფრო ყურადღებით უნდა ვიყოთ დაცვაში. ამასიც სამ ხუმრობით ვამბობ, მაგრამ რა ეტყობათ ახლა ამას, რომ ციცის არიან? ნამდვილად არაფერი ეტყობათ. ვიცი, აი ახლა ამ კაცს რა ეტყობა ციცის? 4 ნომერი დააკვირდით.
ფრანკო მოლინა, გულიათია ნამდვილი პირველი ნომერიც არაფერს აკლებს. ლაშა ტაბიძე ვერ წამოეწია მოლინას სისტრაფეში და შემდეგ უკვე ისეთი ტემპი აიღო მათმაშეტევამ, რომ 15-იან ზონაში გაგვიჭირდა იერიშის მოგერიება. წინ გავიდა არგენტინა 5-3. საკმაოდ რთული გარდასახვა. კრემერმა დადო სწორედ ლელო. მარკოს კრემერი ხაგუარესის ბორაგბე, რომელიც დღეს მესამე ხაზში დგას, თუმცა თავის ფიზიკური მონაცემი აძლევს იმ საშუალებას, რომ მეორე ხაზში ითამაშოს და რვა ნომერსაც არც თუ იშვიათად თამაშობს. ეს ბორაგბე მრავალმხრივ ნიჭიერი მოთამაშეა. დარტყმა არაზუსტია, ორი ქულა მხოლოდ ჩვაობა მერვე წუთი მატჩის. აი ამაზე ვსაუბრობდი ზუსტად სანამ დაარწავდა ტომია სალორნოსი, რომ დაკიდებულ გურძე უნდა ვიყოთ კიდურესაც ყურადღებით, ვინაიდან არის ეს ჩვენი სუსტი წერტილი. პრობლემა არის ხოლმე არამხოლოდ ასაკობრივის, არამედ ეროვნულ ნაკრებშიც ძალიან ხშირად გვაქვს ხოლმე პრობლემა ამხრივ. ერთ-ერთი სუსტი წერტილია მართლაც და უფრო მეტი ყურადღება უნდა მივაქციოთ მაღალ ბურთებზე. განსაკუთრებით ეს სტატიკური პოზიციიდან არის უფრო ყურადღებით უნდა ვიყოთ. შეიყვანა ბურთი თამაში აბჟანდაძემ, შორეული დარტყმა, კონტრიერიშის წამოგებას ცდილობენ, თუმცა იქვე შევაჩერეთ. არ უნდა მივუწოთ ხელდახელ თამაშის საშუალება არგენტინელებს. კარგად თამაშობ დაცვაში და არა, აქ სამწუხაროდ დაგვაჯარი მომსაჭმა. არასწორ ადგილას გაათამაშა ახლა მატიას ხოსემ. აშკარად ეტყობა სოსემ, უფრო სწორად აშკარად ეტყობა არგენტინას, რომ მაქსიმალურად სურს სისწრაფე და ტემპი მოუმატოს თამაშს, ჩვენ თამაში აგვიყოლიოს და შემდეგ თავის ძლიერი მხარეები გამოიყენოს. კიდეზე გადააქვს ალორნოს ბურთი, მოედნის ცენტრთან იქნება ზუსტად მათი დერეფანი. თამაში გარის წესი დაირღვა წინა ეპიზოდში და ამიტომ დავჯარიმდით. ვახედე არ გამოჩნდა კონკრეტულად მიმიწო თამაში გარის. თვითონ მიმინოშვილი დააჯარიმა მან ჩვენი ფთა 14 ნომერი ამ ეპიზოდში, თუმცა ახლოს არის უფრო ბრიუსე მოლენებთან და უშევიტანთ მის კომპეტენციაში ეჭვს. გონსალესი აგდებს დერ აუტს. მოიგეს არგენტინელებმა, აი აქ ყურადღებით უნდა ვიყოს, სწრაფად უნდა ამოვწიოთ ხაზი. შესანიშნავი ბოჭკო და ეხა შეიძლება დავაჯარიმოთ. არა, გადაყრაზე კარგად ითამაშეს და აქ ყურადღებით უნდა ვიყოთ. ოფლოუდები ძალიან სახიფათოა არგენტინელების მხრიდან. რა კარგად წაიგეს ახლა არგენტინელებმა ბურთი სამი პასით, მეტნიარიან აქეთ ფთაზე. კიდე ერთხელ დაიჭირეს ფინალე ბოჭკო. ითამაში მისი მხრიდან. უნდა შეუბოჭოთ მეტოქე, გადავიყვანოთ. პირველი შერკინება იქნება ახლა მატჩის. კარგია, კარგია, თუმცა იმდენად სწრაფად და ტექნიკურად თამაშობენ არგენტინელები, რომ ძალიან რთული იქნება მთელი თამაში ესე დაცვის ხაზის დაჭერა და ჩემი აზრით მაქსიმალურად მოვცადოთ, რომ ნაკლებად მივცეთ ბურთი არგენტინელებს, თორემ სხვა შემთხვევაში კარგი ბოჭვა გააკეთა ბეკა გავაშელშვილა და იქ შეიძლება. აი აქ ამაზე ვთქვი, რომ კი წესით უნდა მოგვეპოვებინა აი ბურთი, მაგრამ სწრაფად ვერ გადაყარეს შემდეგ. აი ერთი წამიც რო ყოფილიყო ბურთზე, ალბათ უკვე იქ მოგცემდა ჯარი მას. უმნიშვნელოვანესია გაკეთდეს ერთ-ერთზე ბოჭვები, რაც ხიფათი შეიქმნა სწორედ ერთ-ერთზე ბოჭვების გამო. ხო, მე იქ დამზღვევი კაცი რო გადადის, იქ უკვე რიცხობრივი უკვე სივრცე იქნება იქ და ამოგდებულ ბურთზე იმ მანძილს ითვისებენ არგენტინელებთან. შენი ურათ აკეთებდი სოსე ბურთთან. ო, ეს ცოტა უსიამოვნოა, მოგვაწვა. ჯარიმის უპირატესობაც აქვს არგენტინელებს, გაგვიჭრეს ხაზი და ლელო. ძალიან უხეში შეცდომა დაცვაში სამწუხაროდ. გონსალესმა მიითვალა მატჩის მეორე ლელო. ძალიან მარტივად გაგვიჭრა ხაზი, ეხა ერთი ერთზე აშე რაც ვთქვი ლუკა, ზუსტად გაფუჭდა ბოჭვა თან. ძალიან უხეშად. შეკინება საკმაოდ ძლიერი ყავს ლუნა გონსალესი, პულეჟა კარგად მიაწვნენ. ახლა ჩვენ პირველ ხაზს ხედავთ თავიდანვე. პირველივე ბიძგით მოიპოვეს მათ უპირატესობა. ანუ აქ აშკარა შეცდომა დაცვაში. ათი სამი და უმარტივესი გარდასახვის შესრულება უწევს ტომას აუბორნოს. ზუსტად ცენტრში დაიდო ლელო, ასე რომ ძალიან ადვილია მართლაც ამ გარდასახვის გატანა. მოუსმინოთ მატჩის მთავარ არბიტრს, ვიდეო რეფერის თხოვს საქმეში ჩარევას. მივიდა ახლოს ეკრანთან და ალბათ ახლა გაუმეორებენ იმ კაცს, რომლის ხილვაც სურს მატჩის მთავარ არბიტრს. ბლოკირებას ხომ არ უყურებენ, საინტერესოა. გამოვიდა ბურთი, ბოჭვა მიიღო ბურთი სოსემ.
აი ბლოკზე არის საუბარი, როდესაც აბჟანდაძე გამოთიშეს დაცვის ხაზიდან, ეს გააკეთა კასტილიონმა. აბა ვნახოთ. ის იმდენად ცისტრაფეში იყო, რომ ვერც მეორე შევა. კი, ნამდვილად ასეა, გამოჩნდა მშვენივრად. და სწორედ ეს სივრცე აიწესა. კი, და ამიტომაც გავჭრა მე ეს ხაზი, თითქოს დაცვის შეტევაზე საუბრობდი, თუმცა. ნახოთ, მიდი ამ საჯი ჩვენ სასარგებლო ხმებს ვაწყობთ. Was he initiated the contact with number 10 and yeah. prevented him from making the tackle. Penalty against ძალიან კარგი გაუქმდება ლელო. Correct. Captain. ლელო გაუქმდება და ჩვენი ჯარიმა იქნება. ძალიან კარგი. სწორი გადაწყვეტილება მიიღო საჯმა, რადგან აშკარად გამოჩნდა რომ იქ კასტილიონმა შეუშალა ხელი აბრანდაძეს და Captain, ცოტა გვიან მიიღო მან ეს გადაწყვეტილება, ჯერ ლელო ჩათვალა და შემდეგ გავიდა მასთან კონტაქტზე ვიდეო რეფერი, თუმცა ჩვენთვის თავარი საქმე არის. ჩვენ გამოვაპარა გამეორებაზე იმდენად უმნიშვნელოა ეს მომენტი იყო თითქოს რა. I'm going to the penalty problem. Yeah, because it was advantage. Yeah. ბურთი ჩვენი მაინც არ იქნება არგენტინელებს დაუბრუნდებათ ის შერკინებაში მოპოვებული ჯარიმა და რას გააკეთებს დაინტერესოა გადავლენ კიდეზე თუ და არ ყავენ კარში. აჰა, ანუ ის ჯარიმას დაუბრუნა არგენტინას იქ. პირატესობა რაც ქონდათ. აი ეს უკეთესი აქ უფრო გამოჩნდა რომ აბჟანდაძე შეუშალეს ხელი, შეებოჭა მეტოქი. კიდეზე გადააქვს აუვორნოს ბურთი. ისევ 5-3 ანგარიში, თუმცა ძალიან კარგი პლაცდარმი აქვს არგენტინას შესატევად. ნახოთ ახლა კარგად უნდა დაუხდეთ, არ უნდა მიცეთ იმ საშუალება რომ მოლი ააგორონ მარტივად. ნუ ესეთ შეტევები თუ ვერ მოვიგერიეთ, მაშინ ვერც ვითამაშებთ ამ დონეზე. სხვა გზა არ არის. ყველა მატჩი არის ასეთი ეპიზოდები, როდესაც გვიწევს 15-იანი შეტევის მოგერიება. ძალიან ჭკვიანურად თამაშობდა დღეს ასე დრო საფრანგეთი, ეგრევე სტილობდა რომ ჩაექცია მოლი. აი ეგ მოგვიგეს დერეპანი. თითქოს თავის ხარეს ააგდეს მოლი, ჩამოაყალიფეს, უნდა შევიდეთ მოლში. დაძრეს მათ თუმცა განზე წავიდნენ. კარგად თავიდან ჩამოყალიბდა მოლი აქ ყურადღები თამაშია საჭირო და ლელო მაინც დაიდო მოლით. საბოლოოდ მაინც დადეს ლელო არგენტინელებმა. ძალიან მარტივად თანაც მოიგეს დერეფანი და შემდეგ შევიდნენ ჩვენს ლელოში. თუმცა ერთი ის არის კარგი ლუკა რომ აქედან გარდასახვის გატანა უფრო რთულია ვიდრე წინა ეპიზოდიდან. თუმცა აი ნახოთ განმეორებით ჩვენები არასწორ ნაწილს გაყვნენ მოლისას, ძირითადი მოლი დარჩა მარჯვნივ, აი გამოჩნდა რომ 4 კაცი გადაყვა არასწორად მოლს და შემდეგ უკვე აღარ გაჭირვებიათ ლელოს დადება არგენტინელებს. ფიზიკურად ძალიან ძლიერია არგენტინის ნაკრები, ხა რას უყურებ ჩერკინებაში გვაჯობეს და მოლის ძალიან მარტივად აგვიგორეს. ასე რომ ძალიან მაინტერესებს მომდევნო შერკინება, როდესაც დადგება თუ როგორ იმოქმედებენ ქართველი მორაგბეები. ჩვენ წინა ტურნირზე გვახსოვს რომ ყველა მეტოქე დაუჯაბნეთ შერკინებაში. ახლა კი გაგვიჭირდა ძალიან არგენტინასთან. ნახოთ აბა ეს გარდასახვა. ემზადება ალბორნოსი დაწყვის შესაძლებლობა. აცილა. ორივე გარდასახვა აცილა. ტომას ალბორნოსმა. აი საჯის გადაწყვეტილება მაინც ჩვენ სასარგებლოდ იმუშავა ლუკა, რადგან იქიდან ნამდვილად არ აცილებდა. ორი ქულა მოვიპარეთ ასე ვთქვათ. თუმცა გვეკუთვნოდა ნამდვილად. რადგან იქ იყო ჯარიმა უდავოდ. უნდა მოუმატოთ, აუცილებლად უნდა მოუმატოთ, თორე დაცვაში პირველ რიგში ლუკა ან შეტევაში დომინირებენ არგენტინელები. რაც ქონდა, ცუდად არ გამოვიყენეთ და აი დაცვაში ნამდვილად უკეთ ყურადღებით შესანიშნავი. არგი ბოჭვა მიმინოშვილის. ინვალე ბოჭვა. ეხა მაქსიმალოდ მოვცადოთ რომ ხელდახელ არ წამოაღებინოთ ბურთი არგენტინელებს. ამოვაცალეთ ძალიან კარგად. შესანიშნავი იყოს პანდერაშვილი. ციკლაური მიიწევდა წინ. აფრასიძე შეტევის მიმართულება გზელი გადაცემა ფთაძე. არასუსტი. რა დროს ხა ძალიან ცუდი გადაცემა გააკეთა აფრასიძემ არა და რა კარგი შანსი იყო შესატევად. გასაგები იყო ეს გადაწყვეტილება, რადგან იქ რიცხობრივი უპირატესობა ქონდა, თუმცა ძალიან კარგი შანსი გაუშვით ახლა ხელიდან. და როგორ ამოაცალეს აქ და პანდერაშვილის მოქმედებას ხედავს, სწორედ კრამერს ამოაცალა. და როგორ ამოაგდო თან წინვალეთ, შესანიშნავად ითამაშა. აქ მოიგეს დერეფანი არგენტინელებმა, ძალიან კარგი ბოჭვა ისევ. უფრო სწრაფად უნდა ავწიოთ ხაზი. ყველა ვარიანტში მაინც უფრო სწრაფად უნდა ავწიოთ. ფეხით გამოვიდნენ არგენტინელები. გადმოიტანეს თამაში. კარგად დაარტყა ამჯერად აუორნოს. დასანანია ძალიან კარგი შანსი ქონდა. მეტოქის ნახევარზე თარნოვერი შევძელით და
უკეთ უნდა გამოგვეყენებინა ეს მომენტი. და ეს ეპიზოდი, აი ეს ეპიზოდიც მოყვა სწორედ მიმინოშვილის კარგ ბოჭვას, ოდესაც კარგ დაცვალზე ვთამაშობ, თუ რამხელა მნიშვნელობა აქვს ამას, ოდესაც უკანიხევს გუნდი შეტევისა, შემდეგ ისე კარგად ვეღარ ახერხებს. გურთის კონტროლს, აი ხედავთ გზელი გადაცემა, ჩანაფიქრი გასაგებია, მეტრი ვიყავით იქით აფთაზე, მიმინოშვილს წინ არავინ ედგა, თუმცა შესრულება ნამდვილად უკეთესი სულს გვიტოვებს. პაპიძებურთთან უფრო სწორედ. მოვიგეთ აუტი ძალიან კარგად აფრასიძე აბჟანდაძე გავშალეთ შეტევა ხაზზე შესანიშნავად აბა ვნახოთ მოდებაძე რა კარგად აწია ხაზი არგენტინამ საბოლოოდ გადაგვიყვანეს აუტში აქ მიმინოშვილი ცდილობდა ბოლოს ხაზის გაჭრას ა მიმინოშვილი იყო ხო ჩაერთო მეორე ფრთიდან გადმოვიდა აქე თუმცა კარგად წაიკითხეს არგენტინელებმა ჩვენი ჩანაფიქრი და მცირე ტრავმა მიიღო აქ მიმინოშვილი იმედია არაფერი სერიოზული თუმცა დერეფანში კარგად მოიგო ბურთი ჯიმშელეიშვილი რო გამართული აქ ტრავმა მიიღო აი ამ ეპიზოდში მიმინოშულმა და იმედია მოახერხებს იგი მწოფში ჩადგომას და მოედანზე დაბრუნებას. აი ხედავთ ურთის ფლობა. სწორედ ეს კომპონენტია რაც შეჭirdება რომ გავაუმჯობესოთ სტატისტიკა, რაც უფრო მეტ ხშირად გვექნება ჩვენ ბურთი, მით უფრო ნაკლები შანსი არგენტინას რომ ქულები მოიპოვოს. მარტივი ჭეშმარიტებაა ეს. წამოდგა მიმინოშვილი, გააგრძელებს იგი თამაშს, აქ თავისი დერეფანი მოიგეს არგენტინელებმა. ცოტა უხერხული პასი და ყურადღებით და წინაც გადაუვარდათ ბურთი არგენტინელებს. აი კარგი ბოჭვა კოჭებში გააკეთა. თუ არ ცდები ეს ნომერი 13 ბექა გავაშელიშვილი იყო. აბა ვნახოთ, კიდევ ერთი შერკინება. ამჯერად იმედია მიუწვევთ არგენტინელებს. თუმცა ესეც ვიცით რომ თუ ჩვენ ვართ გამორჩეულები ზოგადად სოფლიოში კარგი შერკინებით, არგენტინაც ყოველთვის ამით გამოირჩევა ეროვნული ნაკრების და ტოპ 3 ნაკრებში ყოველთვის შედის არგენტინა შერკინებს. ზლიერესი პირველი ხაზი ყავთ პრაქტიკულად ყველა ასაკობრივ ნაკრებში. აბა მიდით. ეს რაღაც ჩვენი მაინც ღირსებას ეხება უკვე როდესაც შერკინებში დაჯავრაზე მიდის საქმე, ვინაიდან ჩვენთვის ყველაზე საყვარელი კომპონენტია ეს რაგბის. და ის კომპონენტი რომელშიც შანსი გვაქვს რომ ნებისმიერ ნაკრებს ვაჯობოთ და ძირითადად დომინირებთ კიდეც. მოეწყო შერკინება გელა აფრასიძე ბურთთან. ბაი. სეთ. ივაწაკი დავძარით მეტოქე წამო. და ჯარიმაც მოვიპოვეთ, ბრავო. აი ესე, შესანიშნავი იყო აქ პირველი ხაზი. მივაწაკით არგენტინას და ჯარიმაც მოვიპოვეთ. ჩვენ სტილში წობრად კარგად პირველი შერკინება თითქოს დაგვასწრეთ მათ პირველი ბიძგი და სწორედ ამის ხარჯზე მოიპოვეს სუპირატესობა და კარში ურთხავს აფრასიძე. საინტერესო გადაწყვეტილება, როგორც ჩანს, გატანილი აქვს მას ამ ადგილიდან მე პირადად მინახავს დიდაჩი ეროვნულ ჩემპიონატში, როდესაც იქ იგი თამაშებამდე ემზადება, ურთხავს იგი ამ ადგილიდან და გააქვს ამძლა, თუმცა უშუალოდ ტურნირისას თამაშისას უკვე სხვა არის დარტყმის შესრულება, რა თქმა უნდა. ნაკარი აღარ არის ამ მომენტში. ეს ხელს არ შეგვიშლის ალბათ და ნახოთ. ძალიან შორია. 55 მეტრზე მეტი არის კარამდე. ნუ თუ ბოშს გააქვს სამხრეთ აფრიკელს, იქნებ ქართულმა აფრასიძემაც გაიტანოს ამ მანძილიდან. გელა აფრასიძე. ხაზი უნდა ავწიოთ დარტყმის შემდეგ ყველა ვარიანტში, იმიტომ რომ ისეთი მანძილია შეიძლება საკიფატრო კონტრიერში წამოიღონ არგენტინელებმა. დარტყმა. ზუსტია. ბრავო! საიდან გაიტანა აფრასიძე. ბრავო! აპლოდისმენტები ეკუთვნის ნამდვილად გელას. უზუსტესი და უძლიერესი დარტყმა 57 მეტრიდან მოახერხა ჯარიმის გატანა გელა აფრასიძემ. შესანიშნავი დარტყმა. ანგარიშია 10-16 არგენტინამ ორი ლელო და ჩვენ ორი ჯარიმა გავიტანეთ, თუმცა მათ გარდასახვების გატანა ვერ მოახერხეს. მართლაც საოცარი ჯარიმა გაიტანა ახლა გელა აფრასიძემ. მიმინოშვილი ფეხით თამაშობს, შორეული დარტყმა სწრაფად უნდა აუწიოთ ხაზი. დარჩა ბურთიდან მოედანზე. სანტიაგო რუისია ბურთით. აი აქვე უნდა დავხვდეთ. დავწიოთ ხაზი ყურადღებით აქ.
ო აი ეს უფრო ყურადღებით უნდა ვიყოთ ასეთ დროს. მეტოქესაც გაუმართა ისე ახტა ბურთი რომ მიწაზე არ უნდა დაუშვათ ასეთ დროს ბურთი საერთოდ. აქ რაკში უნდა ვიაქტიუროთ. აქეთ მიტევენ, კარგად გაამწვავა ალორნოსმა, შეუგოჭეთ, გრძელდება არგენტინელების იერიში, ჩვენ 22-იან ხასთან არიან უკვე. ძალიან ადვილად, ძალიან ადვილად ბოჭო ფუჭდება, უფრო ყურადღებით უნდა ვიყოთ ერთი ერთზე ბოჭოს დროს. სოსე ძალიან ხშირად ამწვავებს არგენტინელთა 9 ნომერი. გაკეთდა აქაც ბოჭვა. არეკნის ცდელობა არაზუსტია საჭირო ამბულზე თამაში, თუმცა დატოვებს იგი მოედნის ფარგლებს. ცოტა მოგონილი არეკნი იყო ეხა. საერთოდ მომზადებელი. აბსოლუტურად მომზადებელი. კარგია, კარგი. ჩვენ არ ვართ წინააღმდეგები. 22 მეტრიანი ხაზიდან განვაახლებთ ახლა თამაშს, ამას თედო აბჟანდაძე გააკეთებს. მიწურა ამასობაში მატჩის პირველი მეოთხედი, ისე რომ მეპირადად ვერც ვიგრძენი საერთოდ რომ უკვე 20 წუთი გავიდა. კარგად ამოაგდო, გაგვიმეორეს ალვარნოსმა ბურთი. შორეული განვახლოთ თამაში. უნდა აუწიოთ დაცვის ხაზი, სწრაფადვე. აბრაგანი აწიეს. აბა ჰაერში. ბურთი წინ გაგვივარდა, შეკინების უპირატესობა აქვს არგენტინას. ყოჩახ მიმინოშვილი გადაათრია მეტოქე კიდეზე. არ უბრუნებს შეკინების. არა, ვინაიდან როგორც ჩანს საჰერო ორთა ბრძოლა არგენტინელებმა მოიგეს, ლადო არ შეხებია ბურთს და შემდეგ უკვე მიწაზე არ დაუშვა მეტოქე. ეს ძალიან რთული გასაკეთებელი, აი გამეორებით ნახეთ. ნუ კი არგენტინელებმა გადააგდეს უკან ბურთი და იხედავთ შებოჭა არ დაუშვა მიწაზე და როგორ გადააგდო კიდეზე. ძალიან დიდი ფიზიკური ძალა სჭირდება ამის გაკეთებას. ჩვენი დერეფანი ჩვენივე ნახევარზე ცენტრთან ძალიან ახლოს ლევან პაპიძე ბურთით ხელში. მოვიგეთ დერეფანი ძალიან კარგად. საღინაძე იყო წინვალე ჰაერში. აქ რაკში ყურადღებით გამოვიტანეთ ბურთი. ისევ ხელდახელ აბჟანდაძე უტევს ძალიან კარგად გაჭრა ხაზი. მაღალი ბოჭვა არის ხო? აქ მაღალი ბოჭვა იყო. აუცილებლად იყო მაღალი ბოჭვა. აქ კიდეც ჯარიმის უპირატესობა. იქნებ ყვითელი ბარათიც მიცეს საჯმა. აქ რაკში აქტიურობენ არგენტინელები. ჩვენ ვაგრძელებთ იერის, კარგად დაუხტნენ ახლა. ძალიან კარგი ბოჭვა. ჩიმშელეიშვილს. სანამ ჩავიდა ქვევით, მანამდე შებოჭეს. სიღრმეში ვთამაშობთ. კარგია. პანდერაშვილი უტევს თავად. შებოჭეს ისიც. მოახერხა მან ბურთის შენარჩუნება. თავარია ჯარიმის უპირატესობა არ დაიმუწყოს საჯმა. ვაგრძელდება ჩვენი იერიში, ისე ვაფრასიძე ბურთთან. ვიქ რაკში ძალიან ვაწუხებენ, მეტი ხალხის ჩართვა არის ჩაწირო. მეტი ვარ თაკეთ, შეიძლება გათამაშება, ძალიან კარგია. ორი კაცი მოიცილა ხა აქ. მოდებაძე და რა კარგად წაიღო წინ, ჩვენ ნიურა წაიწია. აბიძე დარჩა კარგი კონტაქტი, წინვალე აფრასიძე გამოიტანა ბურთი. კიდევ ერთი კონტაქტი. საღინაძე ძალიან კარგი. მივიწევ წინ, გადავედით მეტოქის ნახევარზე. ცუდი პასი, ძალიან ცუდი პასი. და დაივიწყა საჯმა უპირატესობა, როგორც ჩანს დაივიწყა, თუმცა აა გადაგვარჩინა ეხა მიმინოშვილმა, სიწრაფეში დაჩაგრა მეტოქე რომარა მიმინოშვილი. იქ თან საიდან ჟარგონულად რო ვთქვა, საიდან ამოუქაჩა მეტოქეს ახლა 1 მეტრით უკან იყო იგი და შემდეგ ტრავმა მიიღო მან კიდევ ერთხელ და მეორეთ დღეს უკვე მეორეთ აფრასიძის ეს ცუდი გადაცემა. ამდენად ასწრებდნენ მიმინოშვილს ნახეთ და თავად იყო ბოლოს მეტოქეებზე 1 მეტრი წინ და აქ უკვე ბურსოფეხი მიარტყა, შემდეგ ტრავმა მიიღო მან ბოლო მომენტში. საჯმა რატომ დაივიწყა ის უპირატესობა, ეს არ ვიცი. მიმინოშვილი ძალიან დიდი ძალაა ჩვენი ნაკრებისათვის, ეს გამოჩნდა უკვე არაერთ ეპიზოდში ამ პირველ 23 წუთში და ძალიან დასანანი იქნება, თუ კი იგი ვერ მოახერხებს ამაშის გაგრძელებას. როგორი სისწრაფე აკრიფა რა. აი აქ მოდებაძის შესანიშნავი თამაში. ორი კაცი მოიცილა ნახეთ მოდებაძემ, წინვალე და შემდეგ ძალისმიერ ორთა ბრძოლაში ძაჯობა მეტოქეს. ბრავო. აი აქ უკვე კოჭლობდა ლადო მიმინოშვილი. ნა აშკარა 100%-იან ლეგოს გადაგვარჩინა მან ახლა. პირველი. აფორა. პირველი ნავახო. უნა. ო ძალიან სამწუხაროა. გონი სერიოზული ტრავმა აქვს. მიმინოშელს კოჭლობს იგი ძალიან, თავად უჭერს გადაადგილება დახმარების გარეშე.
და კვესელაძე შემოვიდა მოედანზე. იგი ცენტრს თამაშობს, ძირითადად სავარაუდოდ გადავა. ანციკლაურიან გავაშელიშვილი კიდეზე. კვესელაძის ძალიან კარგი მოთამაშეა. აი ეს შერკინება, სადაც ბეტოქის შერკინების მოგება არის აუცილებელი, მაგრამ ძალიან რთულად შესასრულებელი. ძალიან სამწუხაროა ლადო მიმინოშვილის ტრავმა და იმეც ვიტოვებ, რომ ჯგუფური ეტაპის ბოლო მატჩს მაინც მოახერხებს, რომ ჩაატაროს. შემდეგ მატჩი მაინც ჯობია, რომ ალბათ დაისვენოს ასეთი ტრავმის შემდეგ. უმნიშვნელოვანესი შერკინება. 21-ია ჯარიმებში, შერკინებაში. იქნება ახლა გავიდეთ წინ, ვერ მოეწყო შერკინება, მსაჯი თავიდან დააკნევს. ყოველთვის ძალიან დასანანია, როდესაც რაღაც კარგად გამოგდის, იგივე ხაზში ჩვენად გავათამაშოთ ბურს და ერთი ტექნიკური შეცდომის გამო ძალიან დიდ მანძილსაც კარგავთ და ზოგადად უპირატესობას ვაძლევთ მეტოქეს. ჯარიმა გვინდა მართლაც. დაგვეთანხმნენ ბიჭები კომენტატორებს და რა არის ეს რთული მისახვედრი ახლა რაც ჭირდება საქართველოს ნაკრებს. გურთან კი მატიასოსია ძალიან წვავედ უწევს ხოლმე ეს ხა ნომერი და ჩვენი მესამე ხაზი ყურადღებით უნდა იყოს რომ მან თავადვე არ შეუტიო შერკინებიდან მოკლებთაზე. ნუ ჩეს ყავ შერკინების სტაბილურად დაყენება მსაჯისთვის. დარიგებებს მიცემს იგი პირველ ხაზელებს. აბა ვნახოთ. აი სად მიმდინარეობს თამაში ახლა ამას გვანახებენ ჩვენს ნახევარზე 52%-სა და 22 მეტრიან ხაზს შორის არის ყველაზე ხშირად ბურთი და მეტოქის 22-ში კარგი დიდი დრო გვაქვს 22% დროის გატარება. ო მოგვაწვა არგენტინა სტრაფა თუ აიტაცეს ბურთი და დამიწეს ლელო სამწუხაროდ. შენ რა თქვი? უფრო ყურადღებით იყო თამაში საჭირო. კარგად დაგძრეს ახლა არგენტინელებმა აშკარად გვაჯობეს ამ შერკინებაში და მესამე ლელო დადეს მატჩის. ერთ ლელოსაც თუ კი მიითვლიან ისინი უკვე ბონუს გულასაც იღებენ. 15-6 ანგარიში. ასე რომ სამი შერკინებიდან ორში არგენტინელებმა გვაჯობეს და ერთი ჩვენ. ვაკ დაგვიანდა ეს მოჭვა უნდა და შემდეგ უკვე როდესაც ვერ დავადანაშაულებთ გიორგი ნუთი. იმიტომ რომ შერკინებაში მანამდე ხო არ მოწდებოდა, ხო? ვერ მოწდებოდა ის დროზე ადრე ამისთვის დააჯარიმებდნენ მას. ბოჭვა მან შეასრულა, გააკეთა, მეტოქე წააქცია, თუმცა უკვე შერკინების უკანსვლის გამო ეს გვიანი იყო. ალელოს ავტორი სანტიაგო რუისი თქვენს ეკრანებს. იმედია ამ გარდასახვასაც გააფუჭებს. ტომას ალორნოსი, თუმცა ნახოთ. თული აქედან გატანა. ძალიან მახვილია კუთხე. გაიტანა სამწუხაროდ. 17-6 11 ქულიანი უპირატესობა აქვს არგენტინელებს. და 27 წუთი მიმდინარეობს პირველი ტაიმის. ანკლა კლავ გელა აბჯანდაძე შეიყვანს ბურთს თამაშში. თედო აბჯანდაძე უფრო სწორად. და ბურთს ელოდებიან, არა აქვთ მოედანზე. სწორედ ამის გამო გაიწელა ახლა ეს ეპიზოდი. კიდევ ერთხელ დაგვიმეორეს არგენტინელების ლელო. ძალიან კარგად გაითამაშეს შერკინებიდან ბურთი. სტუმრებმა აბჯანდაძე ძლიერი დარტყმით შეიტანა ბურთი მეტოქის 15-მეტრიან ზონასთან ახლოს და იქვე გავაკეთეთ ბოჭვა. კარგი ბოჭვა იყო. და მოვაცალეთ ბურთი. აი ხლა ყურადღებით უნდა შევინარჩუნოთ ბურთი. კვესელაძე უტევდა. მე 22-მეტრიან ზონასთან ძალიან ახლოს ვარ. ძალიან კარგად აგვიხდენ ახლა არგენტინელები. სპანდერაშვილი სიღრმეში თამაშობთ. კარგია. მოდებაძე. თავადვე წავიდა განწოვებაზე, უნდა დავეხმაროთ აქ მათ რომ არ გადავიდეს თამაში ბოლში. უკვე მიწაზეა მოდებაძე. თუმცა უკან დაახევინეს აფრასიძე. სპანდერაშვილი კარგი გადაცემა. უკვე დავარტყით, კარგი იყო გოგიჩაიშვილი კონტაქტებში. აბჟანდაძე.
გავაშალიშვილი ფეხი პასი. კარგი დარტყმა არის მაინც. ძალიან კარგი, ხოჩა. უნდა აუხტეთ აქ დერეფანში და იქნებ წავართვათ ბურთი არგენტინელებს. თუ არა და მაქსიმალურად უნდა შევაწუხოთ არგენტინელები, რომ შორს ვერ მოიგერიონ ბურთი და შემდეგ უკვე ჩვენი დერეფანი იქნება. კარგად შეაგო რა ახლა ბურთი გავაშალიშვილი. პანდერაშვილი უნდა გამოვყოთ, ძალიან კარგად გამოიყურება საქართველოს ნაკრების კაპიტანი მერამდენე ეპიზოდში. აბა ვნახოთ ეს დერეფანი, მოვიგეთ და შანსი ყოჩახ ჩვენია ბურთი, თუმცა საჭმა გააჭერა თამაში. პანდერაშვილმა ბურცხელი შეახო და წინ წავიდა, ასე რომ არგენტინელთა შერკინება იქნება მათივე 15-იან ხაზთან. არა და იქ დერე აუჩი ნახეთ. აშკარა თავის ხარეს. თავის ხარეს. თან ხელი მოვარტყინ, აქეთ გადმოვაგდეთ და მაინც იქეთ წავიდა ბურთი. თავის ხარეს იყო. ძალიან აშკარად. არასწორად მოვაწოდეს აუტი და სამწუხაროდ გამოეპარა ეს მომენტიც. აქ მე საქმე იმაშია შერკინებაში რომ აკვირდები რომ ბურთი როდესაც გორდება შერკინებაში, პირველი ამას იგებს ის გუნდი რომელსაც ეკუთვნის ეს ბურთი და მიწოლასაც ადრე იწყებს უფრო. იმიტომ რომ მიწოლა იწება ბურთის შეგორების შემდეგ და პირდაპირ დაგვაჯარი მაგ საჯმა. აუ. პირველი და სამი ნომრები ჩვენი. თავისთან მოიხმო თუ უბრალოდ დრო გააჩერ, არ დაუჯარიმები ვარ. მედია არ დაუჯარიმები. ხელი მაღლა აღმართა. ხო, ისე აღმართა რა ცოტა არგენტინის ხარეს აწია და მედია უბრალოდ. Stay temple to temple. არა, არა, მე მგონი. If you don't change, I pin a knife. პულეჟას და ლაშა ტაბიძეს მოუხმო თავისთან. We look the pain. Thank you. თავიდან, თავიდან უნდა მოეთხო შეკინება. უბრალოდ დრო გააჩერა მან. აბა ეხა უნდა ვიყოჩაღოთ. თუმცა რთულია. აფრასიტი როგორ ამხნევებს პირველ ხას. ბაი. მოხრაბმა. მოეწყო შერკინება, უნდა შეაგოროს უკვე ბურთი. კარგია. არგია მიუაცარით გამოიტანეს ბურთი, აქვე არის ბოჭვის გაკეთება საჭირო, კარგადია რა ძალიან საძაგორუსა. და გაიტანეს ბურთი. და გადაეწყოს ხა დათვა, გავაშალიშვილი გადავიდა და წინვალებო ჭოც გააკეთა მე-13 ნომერმა. 22-იან ხასთან ამოვიდნენ უკვე არგენტინელები, სავარაუდოდ ერთი დარტყმას და შემდეგ ფეხით ითამაშებენ, გადაიტანენ კიდეზე ბურთს. ემზადება ალბორნოსი ბურთის მისაღებად. Wait. დაუმიზნა კიდეს და გადაიტანა, თუმცა მაცავენ ახევარზე იქნება ჩვენი დერეფანი, აი ახლა უნდა ავაწყოთ იერიში. მიიწურა პირველი ნახევარი საათი შეხვედრის ამასობაში. 10 წუთი რჩება პირველი ტაიმის დასრულებამდე. ცუდად ნამდვილად არ გამოიყურება საქართველოს ნაკრები, უბრალოდ აი რამდენიმე მომენტში ძალიან უხეში შეცდომა, ძვირად გუჭდება, ეხა ისეთ დონის გუნდი როგორც არგენტინა, ასე შეცდომებს ბევრს ყოველ შემთხვევაში ნამდვილად არ გაპატიებს. ამიტომაც გვჭირდება ასეთ დონეზე გამოცდილება ხშირად მატჩები, რომ ასეთ დროს გაცილებით უფრო ხშირად ისჯები ასეთი გუნდების წინააღმდეგ ელემენტარული შეცდომების გამო, ვიდრე საშუალო დონის გუნდების წინააღმდეგ. აპიძე ბურთთან ნახოთ ჩვენი მორიგი დერეფანი. მოვიგეთ. ძალიან კარგია დერეფანში დღეს საქართველოს ნაკრები. მოლიც ავაგორეთ. და რა შემთხვევითი ბლოკი და მოწინააღმდეგის შერკინება იქნება იმ წერტილში. აა ურჯების, ანუ არგენტინელების შერკინება. იმ შემთხვევითი ბლოკი მოლის აგორებისას ესეც ხდება ხოლმე, აი განმეორებით ხილო ეპიზოდი. შეიძლება ირღვევა ხოლმე ეს. წესი რა კარგად მოხსნა ახლა ბურთი საგერძე. მერამდენეთ უკვე საღინაძე ჰაერში დღეს შესანიშნავია. ისევე როგორც ჯიმშელეიშვილი. აი აქ იყო ამ ეპიზოდში იყო ბლოკირება, სწორედ როდესაც მოლს მოეხსნა ჩვენი პირველხაზელი გუან გოგი ჩაიშვილი და თავიდან ჩაერთეს. დადგა შერკინება. ვაწვებით და ჩვენია ბურთი. თუმცა თავისუფალი, ვინაიდან აი ეს წესი აუცილებლად უნდა აღხსნათ. აჭმა ბურც არ მიკრა ფეხი, ამიტომ არ ჩაითვალა ბურცს ახალი წესია. ესეც ახალი წესია და შემდეგ ჩვენ გადმოგვეცა თავისუფალი და შერკინებას ვითხოვთ თუ არ ვწდები. აი შეხედეთ, თავის ხარეს შეაგორა თან და შემდეგ ფეხი ვერ აწია კვაჭმა იმისთვის რომ შეეგორებინა. და ისე გამოიტანეს ბურთი. ასე რომ ეს ახალი წესები უკვე რაც არის, თითქმის ყველა წესი ახსნა მოგვიწია. თამაში
ადო მიმინოშვილი ბუხლი აქ მას შეხვეული ყინულებით. კიდევ ერთხელ მალე უსურვებთ მას გამოჯამრთელებას და იმეც ვიტყობთ რომ მომდევნო თამაშებში დაეხმარება საქართველოს ნაკრებს. მოეწყო შერკინება. ცოტა ადრე ხო არ მოგვაწვა ხა არგენტინა. გამოვიტანეთ ბურთი, თუმცა იქვე ძალიან კარგად და ჯარიმა არა დაირღვა თამაში წესები. კარში უნდა დავარტყათ ესეც და უთითებს კიდეც კარის კეს პანდერაშვილი. არც ერთ ქულაძე არ უნდა ვთქვათ. აქ მაღალი ბოჭოსთვის. მაღალი ბოჭოა ის ბოჭოსთვის და ჯარიმა, ფლანკერი, კრემერი თუ არ ვწდები. ამ შემთხვევაში არგენტინელთა არა და კარგად ჩახურეს იქ შერკინებიდან ვერ გამოვიტანეთ ბურთი ნორმალურად. აი ექვს მანოვერმა ძალიან იყო ჩაღა, თუმცა აშკარად კისერში იყო ბოჭვა აქ. არსენ მაჩალაძეზე დაჯარიმდა ამ შემთხვევაში სტავილევ რავინ. იმზადება გელა აფრასიძე დარტყმის შესასრულებლად, ხოლო ილიას პანდერაშვილი კი მოუწოდებდა თანაგუნდელებს გავიშალეთ და ავყევით. არც ერთი წამით არ უნდა დავკარგოთ კონცენტრაცია და ბურთს დარტყმისთანავე მიუყვეთ რა თქმა უნდა. 2-დან 2 გაიტანა აფრასიძემ, მესამე დარტყმა. კარგად მიდის ბურთი. ესეც გაიტანა, ბრავო. თან რა კარგად დაარტყა, გაცილებით უკანაყოფილი იყო ჯარიმა, მაინც შეაგდებდა. ყოჩა აფრასიძე დღეს ფეხით შესანიშნავად ასრულებს ამ ჯარიმებს. 17-9. 35-5. აი მის მეშინია უკვე ამის გამეორება, მაგრამ აუცილებლად უნდა თქვა ყურადღებით ვითამაშოთ დაკიდებულ ბურთზე, პირველ დაკიდებულ ბურთზე. ამასობაში ძალიან სასიამოვნო ინფორმაცია გვაქვს, ამასაც გეტყვით ნიკოლოზ ბასილაშვილმა. აქ მოკლე იყო ეს დაკიდება და ჩვენი შერკინება იქნება მოედნის ცენტრში. იქნება აქაც დავაჯარიმოთ და დავარწყათ ჩვენი რაბი. ცენტრიდან, აბარა. ნიკოლოზ ბასილაშვილმა სამსეტში დაამარცხა ტროიცკი 7-6, 7-6, 7-6 და ქართველი ჩოგბურთელი ითამაშებს როლან გაროსის მე-16 ფინალში და რამძიმე ბძოლა გადაუტანია სამივე ტაიბრეიკი. რაფაელ ნადალი ნიკოლოს ბასილაშვილის მეტოქე. იქნებ სენსაციას გამოვაცხოთ და თავარი ფავორიტი როლან გაროსის გამოვთიშოთ. მაგარ ფორმაში და ძალიან იკა. აბა ისე ჩვენი შერკინება. მოეწყო შერკინება აფრასიძე ბურთთან უსტად მოედნის ცენტრში. და თავისუფალი ჩვენ. ისევ შერკინება უნდა მოვიწყოთ. მე მგონია რომ ფსიქოლოგიურ მომენტსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ჩვენ თუ არგენტინას შერკინებაში ვაჯობეთ და დავჯაბნეთ ისე რომ ზედიზედ რამდენჯერ მე დავაჯარიმეთ, შემდეგ ისე თავდაჯერებულად უკვე ვეღარ მოგვაწვევიან, როგორც ვთქვათ, თამაშის დასაწყისში გააკეთეს მათ ეს. თავისუფალი ოდესაც არის, აუჩი გაატანას აზრი არ აქვს, რა თქმა უნდა. ისინი შემოვიდნენ. მაგრამ მეტოქე მოვაწყდეს ჯარიმისგან ეს განსხვავებაა. შესაბამისად, ამიტომ ვირჩევთ სწორედ შერკინებას მოყურებელს. აბა ვნახოთ. აბიძე ძალიან დიდი ძალა ამ ფორმაციის პირველი ხაზისათვის. ნაკრებშიც აქვს მას უკვე ნათამაშები და ძალიან იმედის მომცემი და კარგი სამი ნომერია ახალგაზრდა მორაგბე. ისაუდა არგენტინელები გააფრთხილა. ძალიან მომწონს ეს კომუნიკაცია ჩვენს გუნდში, მუდმივად მიდის ლაპარაკი, საუბარი. ძალიან კარგია ეს გუნდისთვის. მოეწყო ჩვენი შერკინება. მიწოლის დროულობა გახდა უკვე ძალიან მნიშვნელოვანი, მას მერე 9 ნომერი თავადაგდებს. ბურთს ჩავარდნენ არგენტინელები ჩვენი. ძალიან კარგი, კიდევ ერთი ჯარიმა, აი რაც ვისურვეთ, სწორედ ის მოხდა. მოედნის ცენტრშია ჯარიმა და გელა აფრასიძე კიდევ ერთხელ შეეცდება. ასე ამიხნევს ყველაფერი კარგი, როგორც ამბობენ. გელა აფრასიძე შეეცდება, 5 ქულამდე შეამციროს ანგარიშის სხვაობა, არა და არ დაგვაუწყეს რომ არგენტინელებმა მატჩის მანძილზე 3 ლელოს დადება მოახერხეს. ხოჩაღა აქ გოგი ჩაშვილს, რომელმაც ძალიან დაჯაბნა ფელიქს ლუნა, რომელიც უბრალოდ ჩავარდა, ესე მიწისკენ წავიდა 3 ნომერი. ძალიან კარგი იყო აქ საქართველოს ნაკრების პირველი ნომერი გურამ გოგი ჩაშვილი. და სპანდერაშვილის ემოციას ხედავთ აღმართა მანხელების ზევით.
აბაგელა 3-დან 3 აქვს გატანილი 53 მეტრია ურთულესი დარტყმა ეს არ მოგვატყუოს იმან რომ მან 57-დან გაიტანა არანაირ გარანტია არ არსებობს ასე დარტყმებისას გამორბენი დარტყმა ეს ეს გაიტანა ბრავო 17-12 გელა აფრასიძე 100%-იანი მაჩვენებელი 17-12 ხოლო 5 გულას ხაობა ბრავო და 3 2 წუთი რჩება ტაიმის დასრულებამდე პატარა ჯონი უილკინსონი ყავს ლუკა მე მგონი ნაკრებში უნიშნელოვანესი დარტყმები გაიტანა მან თქვენ წარმოგიდგენთ გუნდის განწყობა 2 მაინც რომ გაეფუჭებინა მან და 11 გულით უკან ყოფილიყავით ავიღეთ აქ ბურთი ძალიან ღრმა და კიდეს არგენტინელებმა შესანიშნავად მოკლედ რა კარგად წამოიღო არსენ მაჩალაძემ ბურთი აფრასიძე გააქვს აბჟანდაძეზე აბჟანდაძე იგერიებს ფეხით თედო გადაიტანა პირდაპირ კიდეზე კარგად ამოიტანა მოედნის ცენტრამდე პრაქტიკულად ამოვედით და აქ დააკვირდით რამდენს მუშაობს პანდერაშვილი პირველი სწორედ ის იყო ვინც ხაზი ამოწია და მეტოქეს ბურთის სტრაფად შემოგდების საშუალება არ მისცა ძალიან კარგია დღეს პანდერაშვილი ერთ-ერთი საუკეთესოა ჩვენს გუნდში კაპიტანი მაინც სხვა პასუხისგებლობა არის და კაპიტნობს კიდეც გუნდს მეტოქის დერეფანი ჩვენს ნახევარზე მატჩის პირველი ტაიმის ბოლო წუთი აა ძალიან ცოტა დაგვაკლდა მოიგეს დერეფანი არგენტინელებმა კარგად უნდა დაუხდეთ ასეც არის რაგში ვაქტიურობთ ჯარი მოთამაშია ახლა საჭირო ჩვენს ნახევარზე გაშალეს ხაზზე მეტნი არიან აქ თუცა გაკეთდა ბოჭვა კარგად თამაშობს ციკლაური ყავსოსე ბურთთან მორკინალები გვიტევენ, კარგად დაუხდით. ორკაციანი ბოჭვა. თავარი ახლა იქ რიცხობრივი უპირატესობა არ მოიპოვოს არგენტინა. დაუარდათ ბურთი, უნდა ავწიოთ ხაზი, გავაკეთოთ იქვე ბოჭვა. ძალიან ხარტი და მოქნილი უკანა ხაზელები ყავთ ახლა გუნდის კაპიტანი ტომას მილანოსი რა მდგომარეობიდან გამოძრა და ჯარიმა. სამწუხაროდ წაქცეულ ილიას პანდერაშვილი დაჯარიმდა ვინაიდან არ გაუშვა ბოჭვი კაცხელი და ნახოთ კარში დაარტყავენ თუ კიდეზე გადაიტანენ. დრომ რომ გავიდეს ახალი წესების თანახმად კიდეზე გადატანა და აუტიდან თამაში შეუძლიათ არგენტინელებს. ალბათ მაინც უნდა სადონ კარში დარტყმა. თუმცა დიდად კარგად არ წაუვიდა მათ დარტყმელ ტომას ალვარნოს დღეს. ისიც გავიხსენოთ რომ რომელი ჯარიმაც გაგვიტანა, რომელი გარდასახოვს გაიტანა ამ ფლანგი და გაიტანა, თუმცა კიდეზე გადააქვს მას მაინც ბურთი და სურს პირველივე ტაიმში მოიპოვოს ბონუს ქულა. ძალიან კარგად გადაიტანა თან კიდეზე. ჩვენს 22-ში ძალიან არასასიამოვნო ეხლა ეს მონაკვეთი ბოლო წამები პირველი ტაიმი სანამ აქთა როგორი სახიფა თუ არ მოუხდეთ შეიძლება ისეთი სტრაფი მოლი ჩამოგვიყალიბონ რომ ეგრევე ლელო დაგვიდონ ასე რომ მოლს უნდა დაუხდეთ და შემდეგ თავი დავიცვათ 10 მეტრი ჩვენს ლელომდე ბურთან კი გონსალესია არა უხდით საერთოდ აქ არგენტინელებს და არასწორი შერკინება დასრულდა პირველი ტაიმი 17 არგენტინა 12 საქართველო მეორე ტაიმში მთავარია мотиваცია მთავარია მონდომება და ყველაფერი შეიძლება მოხდეს გემშვიდობებით 10 წუთი და დაბრუნდებით მეორე ტაიმით ბაშასე ბრუნდებით ეთერში დაიწყო მეორე ტაიმი საქართველო არგენტინა და იმედია ეს ძალიან უხეში შეჯახება ინახეთ რა კარგად ითაბაშა ჰაერში კვესელაძემ თუმცა მას წინ ნახეთ როგორ დაუხვნე უფ როგორ აიღო ბურთი კვესელაძემ წინვალეთ შესანიშნავად ითამაშა და აქ აშკარად არ გვევდა ეხა თამაში წესებს ბურთზე საერთოდ არ უთამაშია მოლინას ამხელა ეს მოლინა და გადაახტა კვესელაძე თავზე რაფერი სათამაშო ეპიზოდად ჩაითვალა და შერკინება ექსიდენტალურად ჩვენ შევაგდებთ ბურთს 17-12 პირველ ტაიმში კიფლობ და ალბათ მაინც უპირატესობას არგენტინა თუმცა გელა აფრასიძის 4 ზუსტი საჯარიმო დარტყმა და 12 ქულის მოგროვება მოახერხეთ ასე რომ შანსი გვაქვს მეორე ტაიმში პირდაპირ ჩავარდნენ არგენტინელები თავისუფალი ჩვენი შერკინება უნდა მოვითხოვოთ თავიდან თუ ერთ-ორ ეპიზოდში გვაჯობა არგენტინამ შერკინებაში შემდეგ უკვე ტაიმის ბოლოს აშკარად მოვიპოვოთ უპირატესობა ამ კომპონენტშიც დავაჯარიმეთ რამდენჯერმე მეტოქე და
აი აქ ჩავარდა პირდაპირ იმაცი. პირდაპირ ჯარიმა რომ მოეცა, მე მგონი არაფერ დაშოდებოდა. გოგიჩაშვილი ასკარად ჩაგრავს ლუნას. ფელიქს ლუნას. იდევ ერთი შეკინება. და თავისუფალი ვიცა არგენტინელებს ადრე შევიდა სამწუხაროდ ლაშატაბიძე შეკინებაში. მაგ ხა არგენტინამ არ ამგონია შეკინება მოითხოვოს. თუმცა ვნახოთ. რა სიზამე გაითამაშეს ბურთი და მაღალი ბურთი ასწიეს. ყურადღები თამაშია მოდებაძე. აიღო კარგად მოდებაძემ. სრულ მოძრაობა გააკეთა გადაცემა. ესელაძე. ესეც მაღალი ბოჭოა. საჯი არაფერს ამბობს. აშკარად მაღალი ბოჭოა. უზე გაუკეთეს ბოჭოა ესელაძეს ახლა. ტაბიძე. ფეხზე დგას. აფრასიძე. აბჟანდაძეზე გაიტანა აბჟანდაძე შორეული დარტყმა. პირდაპირ ხელებში ჩაუგდო ბურთი მილანოს, მალანოს. არ უნდა მივცეთ, აი ესე ბურთი არ უნდა მივცეთ არგენტინას შემი აზრით. იქვე უნდა ვითამაშოთ. ბურთი თუ მივეცით არგენტინელებს შემდეგ რაღაცას მოიფიქრებენ, თუმცა აო აქ მაინც მიწაზე დაეცა ბურთი მოედანში და ძალიან კარგი დარტყმა იყო საბოლოოდ. ისევ გავმეორდები, ეს უბრალოდ ბურთი არ უნდა გადავაბაროთ არგენტინას, თორემ გაგვიჭirdება შემდეგ დაცვაში მთელი მეორე ტაიმის განმავლობაში ესე მწყობრად თამაში. აი ხედავთ კარგი დარტყმა ალორნოსის. კიდევ ერთში კარგად ურტყავს მათიათი ნომერი და ვერ მიასწრო ბურთს ახლა. მირიან მოდებაძე. ძალიან კარგად დაარტყა აქ. ალორნოსმა. ჩვენი დერეფანი. ლევან პაპიძე. ააგდებს აუტს. დერეფნებში ძალიან კარგად გამოიყურებოდა საქართველოს ნაკრები პირველ ტაიმში. ძალიან დამაჯერებლები ვიყავით ამ კომპონენტში. ლევან პაპიძე ბურთთან ააგდო. აი ამჯერად დავკარგეთ. და გვიტევს მათი 9 ნომერი სოსე შევაჩერეთ. ძალიან ცუდი დერეფანი წავაგეთ აქ კიდევ ერთი ყოჩახ სპანდერაშვილი შეაჩერა მაინც მეტოქე. თამაშგარი სპანდერაშვილი და დაუბრუნდათ მათის უპირატესობა ჯარიმის. სწრაფად გაათამაშა. რავინმა აქვე უნდა შევაჩერო დაუარდათ ბურთი არგენტინელებს, თუმცა 10 მეტრით უკან არ ქონდა ჩვენ დახეული. და ამის გამო დაუბრუნდათ ჯარიმი. 10 მეტრით უკან რა გაიყო ხა ლელოს ხوار შევშობდით. და კარში ურტყავენ, იკადრეს არგენტინელებმა კარში დარტყმა, პირველ ტაიმში ამას არ კადრულობდნენ. 54 წუთზე მიუთითა პირველად მათმა კაპიტანმა ტომას მილანომ ძელებისკენ. და აი ეს ვერ შეიმაგრა ბურთი უბრალოდ ფერარიონ ხელში. ისე ხა, მაგარ რო არასწორი პასი გააკეთა. 10 მეტრი არ ქონდა დაცული, მაგრამ ხა თვითონ გაარტყა ჩვენიანს და კონტაქტშიც არ შევსულა. არ შევსულა კონტაქტში, უბრალოდ მოგვარტყა ბურთი. მაგრამ ხელი შეუშალეთ იქ პასის მიღებისას და ამის გამო დაუბრუნდა ის უპირატესობა. ალორნოსის გამორბენა დარტყმა. გაიტანა, ძალიან ადვილი იყო აქედან. გატანა 22. გაზარდა უპირატესობა არგენტინამ. ერთი არაზუსტი დერეფანი, რაც მოავაგდეთ. საბოლოოდ დაგვიჭირდა სამქულა. ყავს ალვორნოსი, ტრადიციული სარაგბო დარტყმა არა აქვს მას. მოკლე გამორბენი და ფეხის გვერდით გაგზავნა ბურთი კარში. ბადრი ალხაზაშვილი და ბექა გორგაძე იყვნენ თქვენს ეკრანებზე საქართველოს ნაკრების მორაგბეები. ედო აბჟანდაძე, არგენტინა უფრო ისმის ვიდრე საქართველო ახლა ტრიბუნებიდან და მე მგონი უნდა გააქტიურდეს ქართველი გულშემატკივარი. გამოვიდნენ 22-დან. ისე 22-ის გარედან შეიტანეს ახლა ბურთი. ამიტომაც მოედანში არის ეს დარტყმა მოდებაძე. აბჟანდაძე. კარიელი ადგილი მეტოქის ზურგს უკან ვერ იპოვა. 22-ში დაუბრუნა, უნდა ავწიოთ ხაზი. ფეხით ითამაშებენ არგენტინელებიც. კიდეზე გადაგზავნეს პირდაპირ ბურთი ძალიან კარგი დარტყმა. შესანიშნავი დარტყმა, ჩახვეული. სწრაფად შემოვიტანეთ ბურთი აბჟანდაძეც, რომ მოძრაობა აქვს, სამკაცზე წავიდა. მარტოა, დახმარება ჭირდებოდა მას აფრასიძე ბურთთან. არგენტინელი ახლა ჩვენ მხარეს არის რაგში გადმოწოლილი. იქვე ავიტაცეთ. მორიგი დარტყმა. საჭიროა რაგში ბურთი შეერაცხება და დავჯარიმდით. ნუ სამწუხაროდ შებოჭულმა კაცმა არ გაუშვა ბურთხელი. ჯიმშელეიშვილი იყო ეს და კიდევ ერთი შანსი აქვს.
ალვორნოს, რომ გაზარდოს არგენტინის უპირატესობა. ახმაურდნენ არგენტინელი გულშემატკივრებს, რომელიც ზუსტად ჩვენ წინ არიან. ძალიან კარგი აურა მართლა ავჭალის არაგბო სტადიონზე და ყველა ძალიან ბევრს კარგავს, ვინც არ მოდის და აქედან არადევნებს თვალ ყურს მატჩებს. ემზადება ალვორნოსი დარტყმის შესასრულებლად. გამორბენი დარტყმა. ესე ზუსტია 23-12. ძალიან სამწუხაროა რომ ამ პირველ 6.5 წუთში 6 ქულა მივიღეთ. თუმცა არა უშავს. 11 ქულა უპირატესობა არგენტინელთა აღდგა. ბურსაბაში კი შეიყვანს დედო აბჟანდაძე. მაღალი დარტყმა. დაუარდათ არგენტინელებს ბურთი, შეიძლება აქ თამაში, წინ თამაში მათი მხრიდან ჩვენი შერკინება. დაახლოებით იმავე პოზიციაზე, სადაც ტაიმის დასაწყისში იყო, ოღონდ ახლა 6 ქულით მეტი აქვთ არგენტინელებს. ადრე არ უნდა შევიდეთ ახლა არავითარ შემთხვევაში, ადრე არ უნდა მივაწვეთ, რადგან გვაქვს უპირატესობა პირველ ხაზში და უნდა გამოვიყენოთ ეს კარგად, მოთმინებით უნდა ვიყოთ. სულიერებები მზადდება სწორედ ჩვენს პირველ ხაზში. გურამ პაპიძე და ლაშა ჯაიანი, რუჩა ჭეიშვილი ემზადებიან მოედანზე შემოსასვლელად. ლაშა ჯაიანი მეორე ხაზის შემცვლელია გელა აფრასიძე ბურთთან. მივაწექი დავძარით მეტოქე კარგად. აქ უნდა მოქცე ჟარიმა და მოქცა კიდეც. გადაუჯეგეთ არგენტინას. გადაუარეთ არგენტინის შერკინებას. აი ახლა საინტერესოა ლელოზე არ თამაშობთ? ლელოზე უნდა ვითამაშოთ, იმიტომ რომ უკვე დიდია სხვაობა და დერეფანში აუჩი უნდა გადაიტანოს ბურთი აბჟანდაძემ. გადაიტანა და დერეფანი, ჩვენი დერეფანი იქნება. გვინდა ტურნირის პირველი ქართული ლელო აუცილებლად ახლა. ბურთან ლევან პაპიძეა, ჩვენი ნაკრების კვაჭი. მოკლე დერეფანი დავაყენეთ. მოვიგეთ ძალიან არასწორი მოწოდება და აფიქსირამ საჯმა. ძალიან უდროოთ. არგენტინელებმა მოითხოვეს დერეფანი, მათ ქონდათ შერკინების აღების უფლებაც. ასე დროს ჩემი აზრით უკვე მაინც უფრო მარტივად უნდა გაგვეთამაშებინა, მე ასე ვფიქრობ. ბოლო კაცი არ უნდა აგვეგდო ალბათ, თუმცა ეს მწვრთნელებმა და მოთამაშებმა უკეთიციან, მაგრამ უფრო უსაფრთხოდ რომ აგვეგდო უკეთესი იქნებოდა. მოუგეთ აფრასიძე ბურთით, ჩვენ ვაკონტროლებთ ბურთს, ახლოს ვარ ძალიან ლელოსთან. ორიგი ბიძალება, რა კარგად დაგვიხვთენ ნახეთ, არგენტინელები უკან დაგვახევინეს. კიდევ ერთი მიძალება. ესე შერკინებით უნდა ვითამაშოთ, როგორც ფრანგები თამაშობდნენ. აფრიკის წინააღმდეგ და საჭიროა მოთმინება. მორიგი დარტყმა იქნება ახლა, მივეძალეთ კიდევ ერთი, წავიწიეთ წინ. 2-3 მეტრი მოვიგეთ ამ დარტყმით. ბურთან მაჩალაძე. კიდევ ერთი კარგი დარტყმა, ჯიმშელეიშვილი იყო. აფრასიძე არის ბურთან. გამოიტანა ხაზზე. გაიშალა შეტევა. მოდებაძეს კარგი ბოჭვა გაუკეთეს, ვერ წავიწიეთ წინ. ძალიან კარგად დაუხთენ მოდებაძეს, თუმცა ბურთს ისევ ჩვენ ვაკონტროლებთ. მორკინალებით უტევთ ამჯერად. კარგად იცავს თავს არგენტინა. საგინაძე იყო ბურთით. იქვე. კაია, წავიწიეთ წინ. რაკში უნდა მივეხმაროთ სწრაფად, ვაკონტროლებთ ბურთს. 5 მეტრი რჩება ლელომდე. კიდევ ერთი ბიძალება. ტექსზე ვდგავართ. აფრასიძე გაიტანა მოდებაძესა და გააქტო მოდებაძე. აი აი აი.
კარგი დაცვა შევაქოთ არგენტინელებით, აქ მოდებაძებს შეცდომა დაუშვა. Ასე მანამდე, თუმცა არგენტინელებმა შესანიშნავი დაცვა ითამაშეს. განსაკუთრებით აი წინა ბოჭვა ისევ მოდებაძეზე. ძალიან კარგად იყო შესრულებული, აქ კი ტექნიკური წუნი სამწუხარო, თუმცა არა უშავს. ისევ შერკინებაა და ისევ გვაქვს შანსი შემოვიდნენ მოედანზე უჩა ჭეიშვილი და გურამ პაპიძე. ძიმე არტილერია. გურამ გოგიჩაიშვილის და ლაშა ტაბიძის ნაცვლად. აში დაუკრათ ნამდვილად იმსახურებს. კი, კი, ბრავო, ორივე ამორაგდეს. მაკურებელიც ასეთ აშის კვრით აცილებს. აბა ვნახოთ შერკინება. და მათანას სტარტერი და პაულო მოლინა შემოვიდნენ მოედანზე. მოეწყო შერკინება, შეაგორეს არგენტინელებმა ბურთი, უნდა მივაწვეთ, თუმცა ჯერჯერობით ეს არ გამოგდის. ფეხით თამაშობს სოსე. აჰ, ვერ დაუფარეთ და ამოიტანეს ბურთი არგენტინელებმა ძალიან კარგად. უკმაყოფილოა გულშემატკივარი. ზედმეტად ცენტრისკენ წამოვიდა ახლა ლაინსმენი. მე მგონი ესე შოსაც არ ამოუტანია. იტალიელი ანდრეა პიარდი. არ მოგვეწონა ჩვენ ახლა მისი მოქმედებები. დასანანია რომ საერთოდ ვერ წამოვიღეთ ქულა ახლა მეტოქის 22-დან, აი ძალიან კარგი შეტევები ქონდა იქ. შემდეგ აუტი არასწორად ავაგდეთ, მიუხედავად ამისა მეტოქის დერეფანი მაინც მოვიგეთ, კიდევ ქონდა შანსი, თუმცა ძალიან კარგად დაიცვა თავი არგენტინის ნაკრებმა. ილიას პანდერაშვილი დაიგეგმა კომბინაცია. მოვიგეთ დერეფანი აფრასიძე. აბჟანდაძე. ო, აკაც რა კარგად დაგვიხთენ. წინვალე დასვას თამაშობს არგენტინა, თუმცა გძელდება პანდერაშვილი. აფრასიძე რა კარგად დაიქნია გატრა ხაზი. ოსებაძე. კარგად შეუტიეთ. ბურცაც ვინარჩუნებთ. და რა კარგია პანდერაშვილი უკან დაბრუნებული პასებისას, როულ გადაცემებს აძლევს. და აფრასიძე მას მშვენივრად დაიქნია აბჟანდაძე. კონტაქტი ერთი მეორე პასის გაკეთებას. საკინაძე ძალიან კარგია გამაშელიშვილი. ეს ხიფთაზე შევედით 22-ში მეტოქის. კარგად უწევთ ძალიან. ბურცაც ვინარჩუნებთ. ახლა დროა რომ ალბათ მორკინალებზე გავაკეთოთ აქცენტი, ჩავითრიოთ რაკში მეტოქე. ისევ მოკლებთ აზებ. წინვალე ოფლაუდი. შესანიშნავი გძელდება შეტევა. აფრასიძე ბურთან ახლა უკვე მორკინალები დაარტყავენ. მორიგი შეტევა. კარგია. წინაიცია, წინაიცია ბურთი უჩაჭეიშვილი იყო. ისევ მორკინალებს ვათამაშებ ჯიმშელეიშვილი. კარგი მიძალება. ახმაურდა გულშემატკივარიც. კარგია, კარგი კონტაქტი ბურთი ამოუარდა ოღონდ ხელი და თუმცა ჯარიმა. ეს დასარტყმელი ჯარიმა რაც არ უნდა იყოს. 54 წუთია ჯერჯერობით ყოველდამყოლოდ მატჩის. გააქტიურდით, კარგად უტევთ და ესეთი გულები უნდა წამოვიღოთ, დავიყვანოთ 8 ქულამდე ანგარიში სხვაობა. არა, მაინც კიდეზე გადაგვაქვს. 25 წუთია მატჩის დასრულებამდე დარჩენილი. გადაიტანა თედო აბჟანდაძე ბურთი კიდეზე. თუ ვერ გადაიტანა. და ძალიან ცუდად. აი ამიტომ უნდა დავარტყათ ესეთი ჯარიმები კარში. აუცილებლად. ასეთი რამე მართლა ძალიან დასანანია. 22-დან განაახლებენ არგენტინელები თამაშს. ნუ ეს იყო ნაჩუქარი სამი ქულა, რომელიც ჩვენ თვითონვე წავართვით ჩვენს თავს. ბურთან კი ალვორნოსია. გასაგებია რომ ეხა ერთი ჯარიმა და ერთი ლელოც არ ყოფნის. და შეიძლება ვთქვათ ორ ლელოზე ვაკეთებთ აქცენტს, მაგრამ მაინც ჯერ დიდი დროა დარჩენილი და შესაბამისად და მეორე ნახევარში ბურთის ფლობა ნახეთ. დიდი უპირატესობა გვაქვს და სამწუხაროა რომ მეორე ტაიმს 6-0 ვაგებთ პირიქით აკეთ. მირიან მოდებაძე ბურთით ხელში. შორეული ბურთი. უნდა აუყვეთ დროულად. ცოტა დავაგვიანეთ ახლა ხაზის აწევა. ბოჭვაც გაფუჭდა და აქ ყურადღებით უნდა ვიყოთ. კიდევ ერთი ბოჭვა გაფუჭდა და აქ ბაჩუკა ახლა წინ თამაში არგენტინელთან მხრიდან აქ ჩვენი შერკინება იქნება. გვაჩუქეს ახლა არგენტინელებმა აქ, თორემ ორჯერ გაფუჭდა ბოჭვა და აქ პასი რო გაეკეთებინა და მარჯვნივ რო გაერძელებინა შეტევა, აუცილებლად ლელო იქნებოდა. ფეხით რატომღაც შეგორება არჩია არგენტინელმა მორაგბემ და საბოლოოდ ძალიან ცუდა დასრულდა მათთვის და ჩვენ გადავრჩით აშკარად აქ. აი ამ შერკინებაში კი ნამდვილად გვინდა ჯარიმა. აი ამ ეპიზოდზეა საუბარი. აქ პასი უნდა მიეცა ახლა მარჯვნივ აქედან არ ჩანს.
9 ნომერი მატიას სოსემ აშკარა დაუშვა. ამ ეპიზოდში უკვე თედო აბჟანდაძემ გადაარჩინა ნაკრები, როდესაც დაუფარა მეტოქეს და მირიან მოდებაძეს ძალიან ცუდად გაექცა ახლა მეტოქე. სამმა კაცმა გააფუჭა ბოჭვა. ასეთი რამ რა თქმა უნდა არ შე დაუშვებელია. აფრასიძე ბურთთან ჯარიმა გვინდა ამ შერკინებიდან. დავაჯარიმოთ არგენტინელები და შემდეგ გადავიდეთ მეტოქის ნახევარზე. მივაწექით, გამოვიტანეთ ბურთი შერკინებიდან, ხაზით ხელდახელ უტევთ. კარგად მივიწევთ წინ. არ იყოს წინ პასი. ბურთს ვინ არჩუნებთ? სპანდერაშვილი, კარგი პასი. კიდევ ერთი კონტაქტი შემდეგ, კარგია ჭეიშვილი. აკარგად იბრძოლა აქ ჭეიშვილმა, აფრასიძე. არ იყო ეს იდეალური გადაცემა. ძელდება შეტევა ფთაზე კვესელაძე, გააცრო 1 მეტოქე. გაიცა 1 მეტოქეს მეორესაც. და გადაიყვანეს კიდეზე. რა კარგია კვესელაძე შეტევაში. იქცირა შეხლა შემოხლა. ეს მოსალოდნელია, როდესაც სამხრეთელი ხალხი თამაშობს ერთმანეთში. არ არის რა თქმა უნდა. მუშტი კრივის გაჩაღება საჭირო, უბრალო სათამაშო ეპიზოდი იყო ეს. აი, განმეორებით ეს ეპიზოდი ძალიან კარგი პასები, შემდეგ ჭეიშვილი, კარგი კონტაქტი და აქედან უკვე უშნახეთ როგორ მოიცილა იქ ცველი და კვესელაძის კარგი გარღვევა და ეს კონტაქტით შეგიძლიათ ნახოთ. ოპა, მეორეც უკვე მიახლოა. და გადაუარა შემდეგ თავზე და აქ უკვე მესამე მეტოქე მღა გადაიყვანა კიდეზე. უნდა კარგად ჩაერთო არა კვესელაძეც. მიმინოშვილი წინვალე იყო და კვესელაძემაც ჩვენიურად ჩაანაცვლა. დაუხტეთ, აუცილებლად და მოუგეთ! მოუგეთ ერეფანი! ჯობლით აშკარად არგენტინას მეორე ტაიმში. ჯიმშელეიშვილი კარგად წაიღო ბურთი. შემდეგ უკან დაახევინეს პირველი კონტაქტის მერე აფრასიძე. გაიტანა ბურთი აბჟანდაძეზე. რთული იქნება, რთული იქნება აქედან ესე. ართავარია ბურთი არ დავყარგოთ. ასია საჭირო, გადავყარეთ. კარგია. ჩვენია აქტიურობენ ის კონტრაქტი და გადმოგყარეს უკან, თუმცა ბურთი კვლავ ჩვენ ხარეს არის. ვინმე მუნდა აიკაცოს და დავჯარიმდით, აქ რა თქმა უნდა. უფრო ყურადღებით ნახში. ბოლო კაცზე წინი დგა აქ ლევან პაპიძე, მან აიკაცა ბურთი ხელში და დაჯარიმდა ამის გამო, კარში დაარტყავენ საუბრობთ არგენტინელები, არ დაგვაუწყდეს რომ მათ მეოთხე ლელო ჭირდებათ. თუმცა კარისკენ უთითებენ. ჯერ უნდა გაინახდონ ამ თამაშის მოგება. ძალიან დასანანია ესე დროს ჯარიმდებით, იმიტომ რომ აქ ყურადღების ამბავია უფრო მეტად, ეხა ჯანში არ ჩამოუვარდებით ნამდვილად ასე დროს თუ ყურადღებით ვიქნებით, რაკი აუცილებლად უნდა დაიცვას გუნდმა. კონტრაქტის საშუალება არ უნდა მივცეთ არგენტინელებს სამწუხაროდ ამ ეპიზოდში. ცირედ იყურადღებობა იქ სწრაფად უცებ აგრესიულად თამაშეს არგენტინელებმა და მოიპოვეს ჯარიმა. არჩი ურტყავს კვლავ ტომას ალბერტოს. კიდევ ერთი ცვლილება, თორნიკე ჯალაღონია ჩაერთვება თამაში. ალბერტოსი ეცდება დაარტყას ჯარიმა. აცილა ძალიან კარგი. ფაობა ანგარიში კვლავ 11 ქულა და თამაში გრძელდება. დარჩენილია 22 წუთი. ორი ლელო გვინდა, ერთი გარდასახვით. იდეალური. კიდე რა გვინდა? აბჟანდაძე ბურთან აქედან შორეული უნდა დაარტყას. გაუშვა კიდეც მეტოქისკენ უკან დაუვარდა. ხაზის წყობრად უნდა აუწიოთ აუცილებლად აქ. ფეხი თამაშობენ არგენტინელები. კარგად დაარტყა ნახეთ. დიალურად. მოდებაძემ უნდა დაუბრუნოს ბურთი აბჟანდაძეს. აქ არ არის საჭირო ესე. დიპასი იყო. მოასწრო მაინც აფრასიძემ დარტყმა, თუმცა მომზადებელი დარტყმა იყო და ამიტომაც ბურთი ვეღარ აიტანა იდეალურად. ნუცუბიძის ნაცვლად შემოვიდა ჯალაღონია. ნუცუბიძემ ძალიან დიდი ოდენობით შეასრულა შავი სამუშაო დღეს. ჯობდა რომ თედოს თავადვე დაერტყა აბჟანდაძეს და აღარ მიეცა პასი, უკვე კარგად ამოწიეს ხაზი არგენტინელს. თან ცოტა უხერხულადაც მიცა. არა უშავს, ხა უნდა აუხტეთ ისევ. რამდენიმეჯერ მოუპარეთ ბურთი დერეფაში. ახლა მათ მოახერხეს ბურთის აღება, სოსემ გაიტანა მორკინალებს ათამაშებს. კარგად დაუხტით ამჯერად.
Papidzem გააკეთა კარგად. ჯვარზე რა კარგად შეიძლება. ისევ Papidzem. ბოჭა მეტოქე უკვე 22-დან გვიტევენ ახლოს. კარგია, კარგია დაცვა, მაგრამ აეს ოფლოუდები კარგად გამოსდით არგენტინელებს. შევაჩერეთ. და დავახევინეთ. დავახევინეთ. სწორედ ახლა ჩემო სული ჯალაღონია იყო. ის ვინც ბოჭვა შეასრულა, ჯარიმის უპირატესობა როგორ შეიძლება ახლა 9 ნომერზე თამაში. ძალიან უაზრო ჯარი მაავიკიდეთ ახლა. ძელდება არგენტინელთა იერიში, კარგია სოსა, შებოჭა იგი აფრასიძემ, შემოვიდნენ ჩვენთან 22-ში უკვე საფუძვლიანად. 10 მეტრი გარჩებათ ლელონდე, ჯარიმის უპირატესობა კვლავ აქვს, უმოძრაობა პირდაპირ ხელში ჩაუვარდა იგი ჯიმშელეიშვილს, არგენტინელი 10 ნომერი ალვორნოსი. იქნებ დაივიწყოს ეს ოპერატესობა, არა. გააჩერა და ისევ დააბრუნებს ფურც უკან. ძალიან უაზრო ჯარი მაავიღეთ. ნამდვილად არასაჭირო, იქ არ შეიძლება რაგში 9 ნომერზე თამაში ეს ყველა მიცის. საერთოდ ვისაც რაგბი უთამაშია, უნახავს. აი ამ ეპიზოდში და რა კარგად გაექცა ახლა სოსა სწორედ ჯიმშელეიშვილს. სოსე დღეს გამოირჩევა უფრო ინდივიდუალური თამაშით, ფინტებით და ხასჭრის ხშირად. აი აქ ხედავთ ალვორნოსი პირდაპირ ხელში ჩაუვარდა შემდეგ ჯიმშელეიშვილს, რომელიც გაბრაზებული იყო წინა ეპიზოდზე და წაათრია უკან მეტოქე. დრო მიდის, არგენტინელებს კი ბურთი გადააქვთ კიდეზე. გიორგი გოგოლაძე ემზადება მოედანზე შემოსასვლელად. Time off. 166 მეტრი გვაქვს ჩვენ გაკეთებული 157 არგენტინელებს 25-ჯერ გადავლახეთ ჩვენ უპირატესობის ხაზი 23-ჯერ არგენტინელებმა სტატისტიკას შეხედო იფიქრებ რომ ცირე უპირატესობა აქვს საქართველოს ნაკრებს არა და ანგარიში 11 გულს ვაგებ და ჩვენ 20 ჩვენ ლელოში 22-ში არის არგენტინელთა დერეფანი დაიმტრა ერთ-ერთი არგენტინელი როგორც არ უნდა დამთავრდეს ეს თამაში ძალიან ღირსეულ შეხვედრას ატარებს საქართველოს ნაკრები სოფლიოს ერთ-ერთი უძლიერესი გუნდის წინააღმდეგ. აუცილებლად უნდა გავიხსენოთ არგენტინის მოსამზადებელი ეტაპი, სადაც ისინი ეთამაშნენ ზელანდიური ზერაგბის გუნდების ოცლანდელთა ნაკრებებს და ყველა თამაში უკლებლივ მათ 5 ლელო დადეს ჰარიკეისთანაც კი, რომელიც ახლა ყველაზე კარგი გუნდია ზელანდიაში. წააგეს მატჩი მხოლოდ 2 ქულით, ასე რომ უმაღლესი დონის ნაკრებთან თამაშობენ ახლა და ეს მართლა საოცარი ბოჭვა მირიან მოდებაძეს. და ბურთთან არის გონსალესი. აქ ბოლში ყურადღებით უნდა დაუდგეთ და გვახსოვს ჩვენ თამაშის პირველი ლელო. კარგად მოიგეს არგენტინელებმა საკუთარი დერეფანი, ჩამოაყალიბეს მოლი, გვაწვევიან. გადავდენეთ კიდისკენ, თუმცა ბურთს კვლავ ისინი აკონტროლებენ. პირველად უკვე უნდა გამოიყენონ ახლა ბურთი, გამოიტანეს ხაზზე, გაძვრა სოსე და დაგვიდო ლელო. იმდენი ძრომიელა რომ საბოლოოდ მაინც გაძვრა ეს კაცი. მერამდენეთ აი ამაზე ჭკნელებმა აუცილებლად უნდა გაამახვილონ ყურადღება. 9 ნომერი დღეს ძალიან ბევრჯერ გაგვექცა, რაც უნდა გამოიტანონ და თუ რატომ ხდება ეს. და მატია სოსემ დადო მეოთხე ბონუს გულის მომტანი ლელო. კარგი მატჩი აქვს მას დღეს უდაოდ. აი როგორ გაუძრა ახლა იგი საჯმა შეუშალა ხელი ლევან პაპიძე ზუსტად იმ ადგილზე გაიქცა სოზე სადაც საჯი იდგა და ხედავს პაპიძე რომ მოახერხა მისი შეჭრა პაპიძე ეხა 9 ნომერს არ უნდა აჩერებდეს რა თქმა უნდა მანამდეა უფრო ყურადღებით თამაში საჭირო რომ აქამდე არ მივიდეს საქმე დღევანდელი მატჩის დასრულებამდე 20-ზე ოდნავ ნაკლებია დარჩენილი ძალიან ნაკლებს ავარაუდოა რომ ამ დროში 3 ლელოს დადება მოახერხოთ მიუხედავად იმისა რომ ნაკრებსაც აქვს დაწუნებული ვარ ამის უდიდესი სურვილი და თითოეულ ჩვენთაგანაც საჭიროა რომ ახლა ვითამაშოთ რაგბი და დავდოთ ლელო 2 იქნებოდა იდეალური ვარიანტი თუმცა ერთი ლელო მაინც უნდა დავუდოთ არგენტინას პრესტიჟის ლელო ნამდვილად კარგი იქნება დღეს და თან არის ის მნიშვნელოვანი ფაქტორი რომ ძალიან ვიმსახურებთ ახლა ამ ლელოს ნამდვილად როდესაც პრაქტიკულად ყველა კომპონენტში თანაბრად ვეთამაშეთ და გამოუცდელობის გამო ვერ მოახერხეთ უბრალოდ ქულების მოპოვება. დასანანი უხეში შეცდომების გამო. კიდეზე პირდაპირ დაარტყეს არგენტინელებმა და 10 ნომრის პოზიციაზე შემოვიდა სწორედ ჩვენს მიერ ნახსენები გიორგი გოგოლაძე, მოგეხსენებათ მოძღვრიშვილი, რომელიც ნაკრების მეორე 10 ნომერი უნდა ყოფილიყო, ვესტერნ პროვისთან თამაშისას, აკადემიასთან თამაშისას მიიღო ტრავმა და ვერ ახერხებს დაეხმაროს გუნდს. აბჟანდაძე შეცვალა სწორედ გოგოლაძე. აბჟანდაძეზე თქვათ რომ არის 18 წლის და
არის პატარა ამას აკისთვისაც კი უფრო დაბალ ასაკობრივ ნაკრებს თამაშობს ის მოვიდეთ ჩვენი დერეფანი აფრასიძე გოგოლაძე გაიტანა ხაზზე ბურთი უტევ ხელდახელ კარგია სიღმეში ჩავერთეთ მოდებაძე კარგ დაცვას თამაშობს ხაზში ძალიან მე რამდენად იყო რომ ესეც აი სტატიკური პოზიციიდან ჩადეთ ბურთის გაშლა არგენტინელებმა კარგად წაიკით ხეს ეს ჩვენი კომბინაცია და იდეალურად ამოწიეს დაცვის ხაზი კიდევ ერთი მცდელობა ხაზის გაჭრის და დაჯარიდნენ არგენტინელები უნდა გადავიდეთ კიდეზე უნდა გადავიდეთ კიდეზე და ვითამაშოთ ლელო გვინდა ჭირდება და თან გვეკუთვნის კი ყველა ვარიანტი შვენიერი დარტყმა მეტოქის 22 მეტრიან ზონაში ქნება ჩვენი დერეფანი 30-ით 12 ანგარიში 64 წუთი მატჩის დარჩენილია მხოლოდ 16 წუთი უდიდესი სენსაცია ვახსენე ჩვენ უკვე მატჩის დასაწყისში იტალიამ დაამარცხა ირლანდია. მოვიდეთ ბურთი დერეფანში, ჩამოვაყალიბეთ მოლი ვაწვებით. თუმცა პირატესობაც გვაქვს ჯარიმის, ვინაიდან მოლის ჩაქცევაც ადეს, მაგ დაიძრა მოლი მიიწევს. კარგია! ახლოს ვართ უკვე 5 მეტრიან ხასთან. ბურთი ჩვენს ხარეს არის, შეგვიძლია ვითამაშოთ. დაიმახსოვროს ახლა პირატესობა ხარჯმა რა. უტევს მაჩალაძე. იქვე კიდევ ერთი და კარგია. 5 მეტრი რჩება ლელონდე. საგინაძე მიიღო და არტყა იქ. ძალიან მომეწონა დღეს ეს ბიჭი საგინაძე. ორთაბძოლებში ძალიან კარგია და ჰაერშიც. გავითამაშეთ კომბინაცია აფრასიძემ დაიქნია, შემდეგ პასი გააკეთა, თუმცა ისევ კარგად თამაშობდა დაცვაში. არგენტინელები მორიგი მიძალება. 5 მეტრი რჩება ლელონდე. აფრასიძე ისე უდა შეცვალოს შეტევის მიმართულება, არა იქითვე არ წმევინებს მორკინალებს. აუ 5 მეტრი რჩება, წისვლა ვერ მოახერხეთ. აქ კონტრაქი იქნება დროულად არის ბურთის გატანა საჭირო. კარგია, შვენიერი ბძალება. ბურთს ვაკონტროლებთ მეტოქის 5 მეტრიან ზონასთან, კიდევ ერთი დარტყმა კლავს აგინაძე უტევს. აქ არის პატარა სივრცე და არა ძალიან ცოტა დაგვაკლდა. აი კიდევ ერთხა და ლევო აჩა! ხანდა ყოველდღე ლევო. ბრავო! მაინც გამოიყო შედეგი ამ შეტევებმა. ხოჩა 37-17 ხდება ანგარიში. სულია დამსახურებული ლევო გიორგი ყოველდღის ანგარიშზე და რა კარგი შეფრულებული პასი მიიღო მან თანაგუნდელს. ვერც დავინახე იქ ეგ პასი იმდენად კარგად იყო გაკეთებული. აი დაფარული. ოპა, საერთოდ ვერც მივხვდი რა მოხდა იქ. და გარდასახვა დროულად უნდა დავარტყათ. შესანიშნავი გადაცემა. გოგოლაძის წინვალე. ინტრიგა უბრუნდება თამაშს ლუკა. კი, დროც არის დარჩენილი. 30-19 ისევ ის 11 ქულიანი სტატუს ქო აღდგება, რაც ტაიმის დასაწყისში მოიპოვეს არგენტინელებმა. მეორე ტაიმში ანგარიში ლელოებში 1-1-ია. და იმ ორი ჯარიმით გვისწრებენ ხოლოდ ან ხოლოდ. როგორი დასანანია, იმდენად კარგ მეორე ტაიმს ვატარებთ, რომ აშკარად ან ქულებში სხვანაირი უნდა იყოს სხვაობა. თუმცა არა უშავს, პირველი თამაშია და შესანიშნავ შტაბეშტილებას ტოვებს წინვალე გადაცემა, არც კიდევ ერთხელ უნდა აღნიშნოთ. და ეს ლელო დავდეთ ხაზით, რა თქმა უნდა, ამაში ჩაიგვარა შერკინების უდიდესი შრომა მანამდე, თუმცა ეს არის სწორედ რაგბი შერკინება მოიპოვებს, ბურთს მოიპოვებს მანძილს და შემდეგ ხაზმა უნდა დააგვირგვინოს და ზუსტად ესე გააკეთეს ახლა ახალგაზრდა ქართველმა მორაგბეებმა. 30-19. 13 წუთი რჩება მატჩის დასრულებამდე. მრავლად არის არგენტინის გულშემატკივარის ტრიბუნებზე შეკრებილი. დაბრუნდა მწოფშია ჭეიშვილი, უბრუნდება თავის ადგილს ფეხსით კიევ და იგი იმ ეპიზოდის შემდეგ, როდესაც ჩვენ ლელო დავდეთ. აპიძე იყო უფრო სწორედ 18 ნომრიანი მაისურით. შორეული დარტყმა არგენტინელების, შეიძლება გადაცდენოდა კიდეც მოედანს, თუმცა რა თქმა უნდა სწორედ მოიქსაგელა აფრასიძე, რომ ბურთი არ დაუშვა და კიდეზე გადაუტანეთ პირდაპირ. მე ხა მაქსიმალურად სწრაფად მოვცადოთ ბურთის დაბრუნება, უნდა აუხტეთ დერეფანში.
ტრავა მიიღო აქ ვეღარ ახერხებს თამაშის გაგრძელებას გურამ პაპიძე და მოედანზე დაბრუნდება ლაშა ტაბიძე სამნომრიანი მაისურით. Ապիძը դատով մոյդան իսից կարգատ չեմ ու ուգա շերտին է պաշտ։ Մես, օպենդի գա։ Օպենդի գա։ Պիս, պիս, օպենդի գա։ Նախո թապա այխ այս դերեպանի։ Կոնսալեսի ակ դեպս այուծ։ Սակ աստարատավում։ Օֆլոուդի դիկ ցինիկო შემდეგ არგენტინელების გათამაში თუმცა გრძელდება მათიერიში ძალიან მაღალ ტემპში გამხელა კაცი ძალიან დაორიგინალურით მოლ და აქ უკვე ინტრიგაც ძილად მოკვდა კიდევ ერთი ლელო დადეს არგენტინელება შეხვედრის მეხუთე ლელო 35-19 ანგარიში დაცვაში მაინც პრობლემები გვაქვს დღეს გამოშთა ძალიან ხშირად გაგვიწრეს ხაზი არგენტინელებმა. როდესაც ბურთი აქვს არგენტინას, ძალიან კარგად იყენებენ ამას ისინი. თუმცა აქ ისიც უნდა ითქვას, ლუკა, რომ ეს არგენტინის კლასიდან გამომდინარე არის, საოცრად თამაშობენ. ეს 9 ნომერი არის წინვალე. მატიას სოსე, შესანიშნავი 9 ნომერია, რასაც უყურებთ. და სტავილევ რა ვინმა დაგვიდო ლელო. და უმარტივეს გარდასახვას ახლა შეასრულებს. Mati 10 numeri Thomas Alvarez. რა თქმა უნდა გაიტანა ეს გარდასახვა 37-19. უნდა შეუტიოთ მაინც. ინტრიგა შეიძლება აღარ არის, მაგრამ ჩვენი რაგბი უნდა ვითამაშოთ და უნდა ვცადოთ რომ მაქსიმალურად კარგი ანგარიში წავაგოთ. და მართლაც კარგი მეორე ტაიმი ჩაატარეს ჩვენმა მორაგბეებმა. გოგოვაძის დარტყმა მანდვე უნდა შევბოჭოთ. მორიგი შეტევა არგენტინელების საკუთარი 22 მეტრიანი ზონიდან გვიტევენ ისინი და წინ დაუვარდათ ბურთი. აი კარგი შანსი გვაქვს ახლა. თან ცენტრშია და შერკინება. მატჩის დასრულებამდე რჩება 10 წუთი და კიდევ ერთი ლელო უნდა დაუდოთ. მე ტოქეს. Time off. ჩაითო დრო თავიდან მოეწყობა ახლა შერკინება. გელა აფრასიძე ბურთთან. სეთ. მოეწყო შერკინება, შევაგორეთ ბურთი, უნდა მივაწვეთ დავძარით მეტოქე და. არგია, ჯარიმა, აბარა. მეორე ტაიმში უკვე შერკინებაში აშკარად ჯობნით არგენტინას. ცვლილება ლეონელ ოვიედო გამოჩნდა. გონსალესის ნაცვლად. აქედან კიდეზე უნდა გადავიდეთ და უმიზნებს კიდეც გოგოლაძე. გაარტყა კარგად. კიდევ ერთი შანსი. აბა ნახოთ ეს ტერეფანი. ჩაირთო დრო. ჩვენი ტერეფანი. აგარ არის მოედანზე ლევან პაპიძე, მის ნაცვლად გამოვიდა 16 ნომრის თენგის დამთარაძე. სწორედ ის დგას ახლა ბურთთან. და შეიცვალა გელა აფრასიძეც, მის ნაცვლად 21 ნომრიანი მაისურით მოედანზე ლუკა დვალიშვილი გამოვიდა. და დამსახურებული აპლოდისმენტები გელა აფრასიძეს. რომელიც შესანიშნავი მატჩი ჩაატარა, მიუხედავად იმისა, რომ რამდენიმე შეცდომა ჰქონდა პას გადაცემების დროს, საბოლოო ჯამში ფეხით ისე ითამაშა მაგ დღეს, რომ
საოცარი მატჩი გამოუვიდა. დავაყენეთ ავაგონეთ გოლი ვაწვევით მეტოქეს კარგად მივიწევთ. უათრევთ მეტოქეს ძალიან კარგად. წინვალე მოლი. კიდევ არის წისვლა, ცოტა გარჩება ლელონგზე 5-ოდე მეტრი. ჯარიმის უპირატესობა გვაქვს, თუმცა მივიწევთ და დავდოთ ლელონგს. და დავამიწეთ, ბრავო! მეორე ლელო დაუდეთ არგენტინას. და დააკვირდით თუ როგორ მოძრაობენ ჩვენი ბიჭები, პირდაპირ უკან ჩამოიბინეს. რომ რაც შეიძლება მალე განახლდეს ეს თამაში და კიდევ შეუტიოთ მეტოქეს, ეს ანუ შეიძლება რომ ვერ მოვიგო დღეოდელი მატჩი, თუმცა ეს მათ განწყობაზე უკვე ძალიან ბევრ ამას გვიყვება, რომ როგორც კი ლელო დაიდო, უკვე ჩვენ ნახევარზე იყვნენ ბიჭები დაბრუნებულები. მოულშიც დაუჯაბნეთ. ძალიან მაგარი მოლი ავაგორეთ. შვენიერ, შვენი რა თუ არეთ. და 37-24-ა ანგარიში. ორი ლელო დადო და უდო საქართველოს არგენტინას. ეხა ამ დარჩენილ დროში ერთი ლელოც რომ დავდოთ და რომ გარდავსახოთ ბონუს ქულას წამოვიღებთ. ბურთი წააქცია ქარმა. ვინმე უნდა მივიდეს და გაუჩეროს ბურთი. აც გვაწყობს ახლა ჩვენ აქ დიდა დროის გაყვანა, დროზე უნდა შეასრულოს გოგოლაძემ დარტყმა, გამორბენი დარტყმა ზუსტია. გაიტანა, გაიტანა ყოჩა გოგოლაძე. 37-37 და ისევე 11 ქულა, სხვაობა. დრო გაჩერებულია. შესანიშნავი მოლი მართლაც. 7 ქულაში თუ შევედით, გვეკუთვნის ბონუს ქულა. და ლევო დადო უჩაჭეიშვილმა. ხოჩა. შესანიშნავ მეორე ტაიმს ვატარებთ. დაცვაში 19 ყურადღება. დანარჩენი ზოგადად მილანობაში მატჩი ძალიან კარგი გამოდის. მატჩის დასრულებამდე დარჩენილია 7 წუთი. დღეს ჩვენ ნახეთ სამხრეთ აფრიკისა და საფრანგეთის მატჩი და ასე თუ ვითამაშეთ, ნამდვილად გვექნება შანსი. რა თქმა უნდა, ხა ეს ხარვეზები რაც არის, უნდა გამოსწორდეს, თუმცა თუ ასეთი შემართებით და ასეთი ხარისხით ვითამაშებთ, შანსი ნამდვილად გვექნება. შორეული ბურთი, კარგად დავიღეთ, კარგი იყო. საგინაცე და წინვალე კონტაქტი დასვა ბალახზე არგენტინელი. კიდევ ერთი მიძალება, ხელდახელ ვთამაშობ ჩვენი 22-დან და თან უპირატესობებსაც ვაკეთებთ. თითქოს ენერგია ჩვენ უფრო შემოგჭა ამ ბოლო წუთებისკენ. შორეული დარტყმა. გოგოლაძის გაარტყა მოედანს, გადავიდა. არა, არა, არა. აფა ჩემოაგდეს არგენტინელებმა, რატო იჩქარეს? ხო, არა და იქ დარტყმის ადგილიდან იყო აუტი. და რა დარტყმა შეასრულეს? ახლა არგენტინა და გადავა. თუმცა გადავა. ძალიან კარგი. დარტყმის ადგილიდან იქნება ჩვენი შეტყინება. ძალიან კარგი. ძალიან კარგი საჩუქარი გაგვიკეთეს ახლა არგენტინელებმა. ხედავთ, როგორ სწრაფად მიდიან ჩვენი ბიჭები ადგილისკენ, რომ კიდევ ერთხელ დაალევო ონ მეტოქე. კარგი საჩუქარი იყო ჯერ ის, რომ სწრაფად შემოაგდეს ბურთი, რადგან იქ იმ შემთხვევაში დარტყმის მომენტიდან უნდა ყოფილიყო აუტი, პრაქტიკულად ჩვენ 22-დან და მეორე გვაჩუქეს კიდევ შერკინება. ეხლა გვაქვს შანსი, თუ დავაჯარიმეთ მეტოქე, გადავიტანთ გურც აუჩი და გვექნება შანსი რომ დავდოთ ლელო და შევიდეთ 7 ქულაში. და ეს თუ სწრაფად გავაკეთეთ, შემდეგ თამაშის მოსაგებადაც ვიბრძოლებთ. თუმცა თამაშის დასრულებამდე 19-ა დარჩენილი და ძალიან სწრაფად და ეფექტურად უნდა იმოქმედო ჩვენმა ბიჭებმა ამ მიზნის მისაღწევად. მოეწყო შერკინება, გვალიშვილმა შეაგორა ბურთი, დავძარით მეტოქე კიდევ ერთხელ. ავიტაცეთ ბურთი, თუმცა იქვე შეგბოჭეს და ბურთი წინ დაგვივარდა. და ჩვენი ჯარიმა იქ შერკინებიდან დამახსოვრებული, ჯერჯერობით გეგმა როგორც დაუსახეთ, ისე მიდის. შერკინებაში დააჯარიმა. ზრაფატმა გადავიტანოთ ახლა ბურთი აუში. გადაიტანა. კარგია. წინვალე დარტყმა და შანსი გვაქვს ახლა რომ მოვიგოთ აუტი და მესამე დავალელოთ არგენტინის ნაკრები. ბრავო ჩვენებს. შესანიშნავ თამაშს ატარებს საქართველოს. ბურთა შეცვლაზე შემოსული ზამთარაძეა, უნდა მოვიგოთ ამ დერეფანში ბურთი აუცილებლად. და მოგვიგეს, მოგვიგეს ეს დერეფანი. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დღევანდელ მატჩში და მოგვიგო სწორედ მოლინამ.
და ფეხი დიგერიე ბენ საკუთარი ლელოს ხაზიდან პრაქტიკულად არ აკარგი დარტყმა ნახეთ გადავიდა ბურთი კიდეზე სადამდე ამოიტანეს ბურთი ნახეთ ძალიან კარგი დარტყმა შეასრულა შეცვლაზე შეგოსულმა დაიდო ჯერ დრო არის აი ხედავთ აქ წაიკითხეს ჩვენი კომბინაცია და თან ამ სიმაღლეა სიმაღლეა ეს კაცი მართლა ფრანკო მოლინა 20 წლის რომ არის ნამდვილად საინტერესოა რატომ აწვდიან არგენტინელები ამ დერეფანში ბურთს ჩვენი უნდა იყოს ხოდა ფცირე ხრიკი იყო მათი მხრიდან და ბურთან მივიდა კლავ თენკი ზამთარაძე აუცილებლად უნდა შევაქოთ დღევანდელ მატჩში გუნდის კაპიტანი ილიას პანდერაშვილი. ძალიან კარგი მატჩი ჰქონდა მას. 6. ზოგადად ახლა ინდივიდუალურად რომ ვიმსჯელოთ, აბსოლუტურად ყველა მორაგბე იმსახურებს ქებას. ყველა ძალიან კარგ შეხვედრას ატარებს. შეიძლება მოვიგეთ აუტი. ეს ჯარი მარ არის? არა, პირდაპირ გურთიანი კაცი წააქციეს არგენტინელებმა აქ. მოლის ჩამოყალიბებას ვაგრძელებთ ჩვენ. უტევთ კიდეც. კარგია! ავწინ მიიწევს ქართული მოლი. ჯერ ჩვენს ნახევარზეა ბურთი. თუმცა 40 მეტრი ახასთან უკვე ამოვიტანეთ. მორკინალებით უტევთ აქ. აქ ალბათ უკვე დრო არ მომხაზზე გავშალოთ. ვალიშვილი ბურთთან. არა, ისევ მოკლედ არწმებით. ვთვლობთ რომ მაქსიმალურად ჩავიტრიოთ რაგში მეტოქე. აი ახლა გამოვიტანეთ ბურთი გოგოლაძე. ფეხი შეიგორა, არც თუ ისე კარგად აქვე უნდა გაკეთდეს ბოჭვა, კარგი ბოჭვა გააკეთა და ბურთი ჩვენ დაგვჭა. წინ თამაშის უპირატესობაც გვაქვს. დავაშალიშვილი. დავალიშვილი ბურთთან კიდევ ერთი მიძალება მორკინალებით. უნდა ვითამაშოთ ჩვენი ნახევრიდან სხვა გზა არ არის. კარგია, შვენიერი დარტყმა, მოვიგეთ რამდენიმე მეტრი. დავალიშვილი. გოგოლაძე გაიშალა ბურთი ხაზზე. საგინაძე ისევ წინ წაიღო ბურთი კვლავ მივაღწიეთ 40 მეტრიან ხაზს. ფეხი თამაშობს დვალიშვილი გადაკიდა პირდაპირ მეტოქეს ჩაუგდო ბურთი ხელში არც თუ ისე კარგი გადაწყვეტილება ორჯერ ზედიზედ ეს ფეხი თამაში არც ერთხელ გაა კარგი ბოჭო აქ ბურთი იქნებ წაავართვათ არგენტინელებს თუმცა გარსიაა ბურთთან ორჯერ სადეთ ფეხი თამაში და არც ერთხელ გამოვიდა ფინალე ბოჭვა ოჩახს პანდერაშვილი კარგად წაიკითხა მეტოქის კომბინაცია კახოში დაუვარდა და ბურთი წინ დაუვარდა და ბოლო შანსი გვაქვს ახლა ჩვენი შერკინება იქნებ მოასწრო შერკინებაში მეტოქის დაჯარიმება კიდეზე გადასვლა და მეოთხე ხა რომ გავიდეს დრო და რომ გადასდეს 80 წუთ შერკინებაში ჯარიმა თუ მოვიპოვეთ შემდეგ აუჩი გადატანა შეგვეძლება ამ ბურთის ისე რომ თამაში არ დასრულდება ეს ახალი წესია რომ კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რაც კიდევ უფრო სანახაობრივს ხდის აი ბოლო მონაკვეთებს მატჩების რაც ნამდვილად მისასალმებელია. ფაკუნდო ფერარიოს დაუვარდა ბურთი წინ სწორედ იგი ახლა თქვენს ეკრანებზე. სამი ლელო არგენტინის წინააღმდეგ. კარგი იქნებოდა. კიდევ ერთი ტრავმირებული არგენტინელი ტოვებს მოედანს. დატოვა მან. ეგანი უცხოა ტარტები შემოვიდა და კიდევ ერთი ტრავმა ხედავთ. ხერემიას ტარტერი გავიდა და მის ნაცვლად ლუნა შემოვიდა. პირველ ხაზზე მან მიიღო არგენტინელმა ტრავმა. დვალიშვილი ბურთთან. ჯარიმა გვინდა. ძალიან, ძალიან გვინდა ჯარი. არ უნდა ავიღოთ, ეხა ბურთი უნდა მივაწვეთ ბოლომდე. აწვევით კიდეც და აწიე ხელი, აწიე. არაწია ხელი მაინც საჯმა და უტევს არჩემ არსენ მაჩალაძე. ახლა გვაქვს უპირატესობა. ადრე მოიხსნა მაგ 7 ნომერი თამაშ გარდან ითამაშა. იქნებ მაინც ჯარიმა მოვითხოვოთ, ავიღოთ და კიდედან გადავიტანოთ და ვითამაშოთ. ვალიშვილი ბურთთან. მე მგონი ასეჯობი ხა აქედან გაგვიჭirdება ძალიან. კარგი პასი ძალიან საგინაძე, კარგი კონტაქტი. უტევს ტაბიძე.
კარგად დადგა ფეხზე. Там დაგვიბრუნა ის ჯარიმა, კიდევ ერთი ჯარიმა უფრო სწორედ და ახლა კიდეზე შეგვიძლია გადავიდეთ და ვითამაშოთ ლელოზე. Ძალიან დაძაბული დასასრული მატჩის ბედი უკვე გადაწყვეტილია ანგარიშის ხვაობათ 11 გოლად, თუმცა ბოლოს ჩვენ ვუტევთ. აიჭრა ბურთიაკო გოლაძის. Ციჩკარეს აჭრო აღარ იყო, იმიტომ რომ დრო მაინც გასულია და 7-ად უნდა გადაეტანა ბურთიაკო გოგოლაძეს, თუმცა არ აუშავს. შევეცადოთ აქედანაც შეიძლება შეტევა. კიდე ერთი ჯარიმა მოუპოვოთ სათმე და ნახოთ, ნახოთ. აი ეს დამატებითი ინტრიგაა სწორედ. აი ამ დამატებით დროზე რო კიდეზე გადატანა შეგიძლია, სცენს მატჩებს დამატებითი ინტრიგას და ბურთან არის თენგიზ ზამთარაძე. მოვიგეთ აუტი. არა, ალიშულ ძალიან კარგი ბოჭვა გაუკეთეს, ბურთი ჩვენ დაგვჭა. ჩვენია ბურთი, ესელაძე კონტაქტი. გაცდა პირველ მეტოქეს მაია. ესელაძე ნახეთ. ვალიშვილი ბურთან მოკლეფთაზე გაიხედა გძელფთაზე, გოგოლაძე დაიქნია თავადვე წავიდა, მოიცილა ერთი მეტოქე, მეორეზე მივიდა. ფეხით შეგორება ხო ცივი ვარიანტია, იმიტომ რომ თამაში დასრულდება, თუ მეტოქე აიღებს ის და გადააგდეს. ნახეთ შეიძლება გამოსვლას პანდერაშვილი, გძელი გადაცემა. აბიძე. ესელაძე თავად მიიწევს წინ კონტაქტი. ამოუგდო თანაგუნდელს ბურთიეს ზანთარაძე იყო ბოლოს ბურთით. რაკშია ხურადღებით. ამდენი ხანი როდესაც ეძახირო ხელი უნდა გაუშვას იქნება ჯარიმო. სპანდერაშვილი ფსკინვალეა. კარგად წაიღო სპანდერაშვილმა ბურთი წინ. გოგოლაძე აქ არა, მე მგონი პასის ჯობდა აქ, ზალეგნის წამოვიდა ცეკაური, უკან დავიხიეთ. შეიძლება გზელ ფლანგზე თამაში, ყოსელაძეც ითხოვს ბურთს მეტნივართ აქეთ, თუმცა იქვე ვარტყავთ მორკინალებით. ცერად გაიქცა ახლა ჯალაღონია. ბურთს აკონტროლებთ. არგენტინელები ძალიან დაღლილები არიან, აშკარად ეთყობათ. საღინაძე კი არ გაჩერებულა ხელი თამაში. მართლა ფწინვალეა. აქ არის რიცხობრივი უპირატესობა, ტაპიცე. ესელაძე შიგნით წამოვიდა. ორი იყო ეს, ამოაგდო კიდეც ბურთი გზელდება სპანდერაშვილი. გადავედით მეტოქის ნახევარზე. აქ უნდა დაუშვა ხელი ახლა ჯარიმა. არა, არ გვაძლევს ჯარიმა საჯი. უჩა გაარტყა ჭეიშულმა. კიდევ ერთხელ, კიდევ ერთი მისალება. ვალიშვილი. გოგოლაძე ხაზზე გავშალეთ. წრაფად, წრაფად. მოდება ჩაერთო იერიში, ფთაზე პასი შიგნით უნდა წამოვიდეს, მესხი ასეც იქცევა. კარგი იყო მესხი. ვინ არჩუნებთ ბურთს? კიდევ ერთი დარტყმა. გოგოლაძე. კარგად დადგა ახლა ფეხზე ციკლაური, არც თუ ისე კარგი პასი მიიღო მან გოგოლაძისგან, გზელდება ჩვენი შეტევა, ჩვენი ბიჭებიც დაიღალნენ. უკან ჩამოსვლა უკვე უჭირთ. უნდა ვიბრძოლოთ ამ ბონუს ხულისთვის. საგინეს კიდე ერთი შეტევა. იქვე დარტყმა იყო. ამოაგდო კიდეც ბურთი, გზელდება შეტევა, უნდა შევინარჩუნო. უკან დაგვივარდა. ჩვენია, ჩვენია, გზელდება თამაში. ძალიან რთულია უკვე ხა 94 წუთი მიდის ენერგია პრაქტიკულად აღარა აქვს უჭებს ჯალაღონია უტევს ფთაზე შესანიშნავი გადაცემა ფეხით შეიყოლა მესკი მიყვება და გადააგდეს არგენტინელებმა ბურთი კიდეზე ასე დასრულდა დღევანდელი შეხვედრა 37-26 არგენტინამ დაამარცხა საქართველო ბრავო ბიჭებს შესანიშნავი შესანიშნავად ითამაშეს მართლა ქართველმა ახალგაზრდებმა ოჩა ჩვენებს ყველაფერი დადეს აბსოლუტურად ამ თამაში ჩვენ უნდა დავასრულოთ სტრაფად ტრანსლაცია თქვენ შეგიძლიათ ამ კადრებს მიადევნოთ თვალი და ძალიან მალე გადაცემით სპეციალური გადაცემით დავბრუნდებით